Şu an unutmak mı olur? Nachotava tu dait olayı. Sadınlarına ho magma simaze gorzeto. Eidze unda gamochtes tsesit. Mogesalmebit megobrebo, da komentaret tu vart khaze. Tu ismis khma. Aha, vsyo. Live-shi vart. Aris kontakt. Chveni eri. Dan kargi. Erti tsoti chavsvat. Aha. Ხო. ძალიან კარგი. მოგესალმებით ყველას, მაგმას მაყურებელს და არა მარტო დღეს ბევრი ახალი შემოგვიერთდა დაინტერესებული, იმიტომ რომ ანდროს ძალიან ბევრი იცნობს და ძალიან ბევრს აინტერესებს დღევანდელი თემა, რომელიც ეხება თავისუფალ ნებას. ზოგადად თავისუფლება ცალკეაღებული ძალიან რთული ტერმინია და რთულად განსამარტი და ასევე ნება და მითუმეტეს თავისუფალ ნებაზე უნდა ვილაპარაკოთ ცოტა მრავალ ჭრილში, რომ დასაგები გავხადოთ და მთავარი ერთ-ერთი კითხვა რაც გვექნება ჩვენ ანდროსთან არის ის, საერთოდ გვაქვს თუ არა ნების თავისუფლება. მოგესალმები ანდრო, მიესალმე მაყურებელს. მოგესალმებით. და დავიწყოთ. მოგესალმებით ყველას, ესე იგი ჩემთვის პატივია რომ ვიყო თქვენი სტუმარი, მე თქვენს საიტს და გვერდს თუ პეიჯს Facebook-ს თუ ისეთ საიტს ვერ დავიკვეხნი, რომ ძალიან ხშირი სტუმარი ვარ მეთქი, დიდი ხანია არ არის რაც გიცნობთ, მაგრამ ესე იგი ხანდახან თვალი გამექცევა ხოლმე და ყოველ ასე ვთქვათ ჩემს ვიზიტზე რაღაც ახალს აღმოვაჩე ხოლმე და ძალიან მინდა კომპლიმენტები გითხრათ იმასე, რომ დიდი ხოჩაღი ხალხი ხართ, იმიტომ რომ ამდენი ადამიანი ესე დაразმოთ და ესე ყოველთვის საინტერესო კონტენტი მიაწოდოთ და თქვენ თვითონ იყოთ გათვითცნობიერებული საკმაოდ სიღრმისეულად ესეთ საკითხებში და გარდა ამისა მე ადვილად წარმოვიდგენია, რომ თვითონ კონტინგენტი არის მრავალფეროვანი და ყველა ამ ადამიანს ესე მიაწოდოთ ხოლმე რაღაცა სულიერი საკვები, ეს დიდი ვაჟკაცობის თემაა და ამისათვის მადლობა მე როგორც ერთ-ერთ ჩვეულებრივ თქვენს ასე ვთქვათ სტუმარს და მომხმარებელს და მადლობა ჩვეულებრივად ისე როგორც ასე ვთქვათ აფერუმ თქვენს ვაჟკაცობას, რომ ესე კარგად აკეთებთ თქვენს საქმეს. მადლობა, მადლობა ამ სიტყვებისთვის. ხო. პირველ რიგში მე ესეთი კითხვა მექნება, ანუ მე როგორც ფსიქოლოგი და ნუ ეზოთერიასაც ვიცნობ და ფსიქოლოგიასაც და დიდი ხანია ამ თემას ვიკვლევ და პირველ რიგში ჩემიდან გამომდინარე, ანუ ჩემ თავში ვეძებ ასე ვთქვათ თავისუფლების საზღვრებს, რად გადის ჩემი თავისუფლების საზღვრები და რეალურად რა არის ჩემი თავისუფალი არჩევანი, ხო? იგივე ფსიქოლოგიურად რო ვთქვათ კვეთნობიერი, ან კვეთნობიერი დაბადების დაბადებამდე თემები, იგივე ვთქვათ სანამ საშულოსნოშია ესე ვთქვათ ნაყოფი, მაშინაც კი გავლენას ახდენს გარემო, ხო? რო იბადება, მე აღზრდა და ძალიან ბევრი თემა, იგივე გენეტიკური იმპერატივები, ანუ თანდაყოლილი მოცემულობები, რაც განაპირობებს იმას, თუ აი ჩვენ რა ნიჭი გვექნება, ან რა ნიჭი არ გვექნება, რა სურვილები გვექნება, რაც ნობიერი. მე აღზრდა, ანუ სტრესები, მე ნუ სოციალური დაშენებები, მე კიდე არქეტიპები და ასე შემდეგ, ძალიან ბევრი ასე ვთქვათ ისეთი თემა, რაც გავლენას ახდენს ჩვენს ქმედებებზე და ჩვენს ქცევაზე ზოგადად და ჩვენს აზროვნებაზეც, ხო? შენი აზრით, ანუ როდიდან იწყება ადამიანის რეალური თავისუფლება? რა თქმა უნდა ეს ფარდობითია და ეტაპობრივი, მაგრამ აი ნამდვილი თავისუფლება დაახლოებით აი რა ასაკიდან და რა პროცესში და რა დროს იწყება? მოდი გავუყვებით ნელა. ჩვენ ესე იგი ვახსენეთ მამუკა ესეთი რაღაცა სანამ დავიწყებდით, რომ ძალიან ეს თემა არის სენსიტიური ახალგაზრდებისათვის და მე მინდა რომ ჩემს ენას ასე ვთქვათ მივმართო ისეთნაირად, რომ მათ გასაგონად ვილაპარაკო ძალიან გამოკვეთილად, იმიტომ რომ ეს არ არის სახუმარო თემა, ჩვენ მარტო უბრალოდ ერთ რომელიღაცა ფილოსოფიურ ასპექტზე არ ვსაუბრობთ, ეს არ არის გაყენებული თემა. ეს არის მე მგონი საკითხი, რომელმაც შეიძლება ადამიანის ცხოვრება გადაწყვიტოს ისწავლა მარჯვნივ თუ მარცხნივ თუ რა მიმართულებით.
რას გულისხმობ ამაში და დავიწყოთ საერთოდ იქიდან, რომ როგორ დგას საკითხი, რა არის თავისუფალი ნება და ესე იგი პირველი ვიტყვი ეგეთ რაღაცას, რომ მე რომ ვთქვა, რომ თავისუფალი ვარ თუ არა, რა უნდა, რა პირობა უნდა წარდგეს ესეთ რაღაც. აი მე ხა შევეცდები, რომ ყველანაირი ავტორიტეტებისა და წიგნების გარეშე ვილაპარაკო, ანუ ვილაპარაკო როგორც აი ეხლა ვიფიქრო და ეხლა ვიაზროვნო თან. ერთ შედარებას მოვიყვან, უბრალოდ როგორც ასე ვთქვათ, ესე იგი ინტრიგასავით. ამ შედარებას ამბობს რუდოლფ შტაინერი და აი ამის მერე შევეცდები, რომ უკვე წიგნებს აღარ შევეხო. ძალიან მარტივ რაღაცას ამბობს, წარმოიდგინეთ, რომ ბურთი მოგორავს დაღმართზე და უცებ შენ ეს ბურთი გააჩერე. და ბურთს ეკითხები, სად მედიხარ? და ბურთი ამბობს, რომ აი ეს ქვემოთ რაღაცა იქ არისო და მინდაო და იქ მივდივარო და შენ ეტყვი, რომ შენ რაღაცაზე კი არ, შენ თვითონ კი არ გინდა და კი არ მიდიხარ. შენ მიდიხარ იქ, იმიტომ რომ შენ დაღმართზე ხარ და მიგორავ, იმიტომ რომ სხვანაირად არ შეგეძლია. ანუ აქვს თუ არა ბურთს თავისუფალი ნება იმისი, რომ გაუხვიო სადაც უნდა? აქვს თუ არა მას უნდა? ბუნებრივი არა, ხო? მათემატიკურად კიდე შეგვიძლია გავთვალოთ, რომ შენ მითხარი, რომ რა რელიეფის არის მთა და მე გეტყვი, შენ სიტყვაზე წყალი რო დააცხა ზემოდან, საითკენ წავა ეს წყალი? ან ბურთი რო დააგორო, საითკენ წავა ეს ბურთი? მაგრამ როგორც კი ადამიანი შემოდის და იტყვის, რომ მე შემიძლია, რომ სადაც მინდა შეუხვიო და სადაც მინდა გადაუხვიო, ესე იგი ეს ნიშნავს, რომ მე მაქვს ჩემი ნება და ჩემი სურვილი და მე თუ ამ ჩემი სურვილის გამოვლენა დავიწყე, მე მქონია თავისუფალი ნება. მე უელემენტარულ რაღაცას ვსაუბრობ ჯერ. მე ვსაუბრობ იმაზე, რომ ესე იგი დაღმართზე მოვდივარ და მე რო არაფერი რო არ გავაკეთო, გასაგებია, რომ აი ესე პირდაპირ თავპირისწრებით მივლი პირდაპირ, მაგრამ უცებ მე თუ შემიძლია, რომ აი ერთი რაღაცა რულის მოტრიალება მაინც გავაკეთო, ეს უკვე ნიშნავს, რომ აი ეს წამი არის თავისუფალი ნების აქტიდან გამომდინარე და ამას ეს ინერციით ვერ მოხდებოდა, ხო? ეხლა აქ შემოდის ესეთი რაღაცა, რომ ჩვეულებრივად უნდა თქვათ, რომ ესე იგი, ასე იგი ადამიანმა თქვა, რომ მე მაშინ რასაც მინდა იმას გავაკეთებ, მინდა შეუხო, მინდა გადავუხო, მინდა ავდგები, მინდა დავჯდები. და რახან მე ჩემს სურვილის დაკმაყოფილებას ვაკეთებ, მაშინ მე ყოფილვარ თავისუფალი და მე მქონია თავისუფალი ნება და აე რასაც მინდა იმას ვიზა, ხო? და ეს მთელი ეპოქა ადამიანის ცხოვრებაში, როდესაც ადამიანი სამყაროს უკვე უმტკიცებს, რომ თქვენი დედა სულ ყველასი, რასაც მინდა იმას ვიზავ და ბოდიში და ფეხებსაც ვერ მომჭამთ. ბოდიში ამ სიტყვებს რო ვაპარაკობ, მაგრამ რაღაცა დაახლოებით, აი აგული ერისთავის იმას მოვიყვან, რომ პიპინიასაც ვაგინე, სახლიდანაც წამოვედი, პროტესტანტული ასე ვთქვათ იმას ამაქვს, განწყობილებები მაქვს და მე ამას ვაკეთებ, იმიტომ რომ მე ვეძებ ჩემს თავისუფლებას, რომ გავიგო მართლა ვინა ვარ და მე ვიცი, ჯერ არ ვიცი ვინა ვარ, მაგრამ მე ვიცი, რომ არა ვარ мама ჩემი, არა ვარ დედა ჩემი, არა ვარ ჩემი მეგობრები, არა ვარ უბანში ძველი ბიჭები, არა ვარ ვიღაცა, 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 ვიღაცა და მე ვეძებ, არ ვიცი სიმარტოვეს ვეძებ ალბათ ჯერ. მე ვეძებ რაღაცა კონსულს, სადაც მე ვიქნები ყველა გარეშე ფაქტორის გარეშე, რომ იქნება იქ მაინც მივხვდე რანაირი ვარ და იმნაირი თუ ვიქნები, მე ვიქნები თავისუფალი. ანუ ესეთი, ანუ არის იმპულსი თავი დამანებეთ მარტივად რო ვთქვათ. პირველი იმპულსი არის თავი დამანებე, იმიტომ რომ თუ შენ თავს არ დამანებებ, მე ამერევა შენი აზრი ჩემ აზრში. იმიტომ რომ მე რომ რაღაცა მინდა, ეს რატო მინდა? იმიტომ რომ мама ჩემსაც უნდოდა? მე რომ მკითხო ახლა, რომ რა ვიცი მე, ისა ქვია, ქართული სიმღერა გიყვარს და ქართული სიმღერა გიყვარს, იმიტომ რომ ქართველი ხარ, ხო? არ ვიცი მე, ხაჭაპური გირჩევნია პიცას, რატო? იმიტომ რომ ქართველი ხარ. თორე აბა წადი იტალიელს კითხე. ახლა ეს კიდე ჩვეულებრივ გემოვნებაზე ვსაუბრობ. აბა ახლა პოლიტიკისგან გაუხვი და პოლიტიკური მასა თქვი, რა ვიცი მე, აბა ისა ქვია, აფხაზეთი იყო სწორი თუ საქართველო იყო სწორი? როგორ შეიძლება, რომ თავისუფალი ნებიანი ადამიანები აფხაზეთში ყველა ამბობდეს, რომ აფხაზეთი იყო სწორი და თავისუფალი ნებიანი ადამიანები საქართველოში ყველა ამბობს, რომ საქართველო იყო სწორი? ან რაღაცა გასაგებია, ხო? იმიტომ რომ ეს რო მიუყვებოდეთ, ესე იგი კოლექტიურ საზრის, მაშინ გამოდის, რომ რამდენი ადამიანიც არის, იმდენი თავისუფალი აზრი უნდა იყოს. ანუ მაშინ გამოდის, რომ კულტურა კი არა, საერთოდ პირ ძალიან, ესე იგი სტატისტიკურად ძალიან გაპნეული ეხტომილებები უნდა ქონდეს ჩვენ. მაგრამ მასე კი არ არის, პირ უარესაც გეტყვით, ადამიანმა რომ გაიაროს ქუჩაში, შეიძლება კარგად დაუკვირდეს და რა უბნელია ამოიცნო. აი მარტო დიქციაზე და ლაპარაკი, ვაკე ვერას ლაპარაკი, შემელია გავაკეთო როგორ ლაპარაკობენ. რატო? იმიტომ რომ ვაკეში და ვერაში ადამიანები ემგვანებიან ერთმანეთს.
და სადაც ჩვენ ვაფიქსირებთ იმას, რომ შენ ისეთი ხარ, როგორიც სხვა არის, შენ იმ წამს უნდა აღიაროს, ესე იგი არ ყოფილხარ თავისუფალ. ანუ შენ არ ხარ ისეთი, როგორიც ხარ, შენ ხარ ისეთი, როგორიც სხვა არის. ან როგორც შეთანხმდით ეს სხვებთან და გადავწყვეტთ, რომ მოდი ახლა შავები, ჩავიცვათ რეიბანები, გავიკეთოთ და ვაჟნად ვიაროთ და ქართველი ვართ. აი, მაგაზე ვიტყვიერთ რამეს. ანუ არის ესეთი დუალობა, ფორმა და არსი, ხო? ანუ იგივე მატერია და სული, მატერია, ფორმა და სული, ესე შეიძლება დავარქვათ, ხო? ყოველი ფორმა ცდილობს, რომ თავის საზღვრებში მოგაქციოს, თავის ჩარჩოებში და დაგინგვანოს, შეიძლება ესე იყოს. აი, გერმანიაში ვიხსენებ ხოლმე, რომ ვიყავი, ყველა ქუჩას თავისი, ესე ვთქვათ, სული ქონდა, სული რა, ანუ თავისი სუნი და გარემო და ანუ თავისი ფორმა ქონდა, რომელიც თითქოს აი გითრევს თავის თავში და განწყობას გიცვლის და წარმოიდგინე, როცა ქუჩა აკეთებს ამას, რას გააკეთებს, უფრო დიდი ისეთი სისტემები, ხო, იგივე ქალაქი, ქვეყანა, კონკრეტულად ადამიანები და ასე შემდეგ. ანუ ყველაფერი ცდილობს, რომ თავის თავში ჩაგითრიოს, ანუ თავის თავს დაგანგვანოს, ხო? და ამ აქ მოვიყვან გურჯიევის, ეს ვთქვათ, შედარება ძალიან კარგად მარტივად ახსაქმნელად ყოფთა ესეთ რაღაცას, რომ სამყაროს თუ დავყოფთ პირობითად, ესე ვთქვათ, აბსოლუტურად დაწებული, ხო? ანუ ქმნილების სხივი, რომ გამოვყვეთ ამ ქმნილების სხივს, ხო? აბსოლუტი galaktikebi, მზის სისტემები, ჩვენი მზის სისტემა, მე რე პლანეტები, დედამიწა და ყველაზე ბოლო წერტილი ამ სხივის არის მთვარე, ხო? ანუ ჩვენი პერიფერია. მანამდე ჩვენ ვართ რაღაცის პერიფერია, ჩვენი პერიფერია მთვარე, ხო? და ამ კუთხით განიხილავს, რომ რაც უფრო ზედა დონეა ამ იერარქიის, ხო? მით უფრო ნაკლები კანონი მოქმედებს იქ. ანუ ჯერ არის 3-ის კანონი, ნუ 1-ის კანონი ჯერ, მეორე 3-ის კანონი და ესე ემატება. ეხლა მაგას ზუსტად ვერ დამეთანხმდები, ვერც ვაკავებ რაოდენობაში, მაგრამ ის რო პროგრესიულად მზარდია, ნუ ცხადია, ხო, კანონები. და ამბობს, რომ ყველაზე მეტი კანონი არის მთვარეზე და შეიძლება ითქვას, რომ არის ჯოჯოხეთის ყველაზე ქვედა წერტილი. და დედამიწაზე ჩვენ ვართ ცოტა ზემოთო, ანუ ჯოჯოხეთის ცოტა ზემოთო, რა. ანუ თავისუფლება ძალიან შეზღუდული გვაქვს. ზემოთ უფრო ნაკლებად შეზღუდულიაო. და იგივე რო ვთქვათ, აი მაგალითი რომ მოვიყვანოთ, მე დავჯექი ხა კომპიუტერის სათამაშოთ, ხო? ვიდეო თამაშის კომპიუტერთან და იმ კანონებს, რაც მე მართავს და ამ რეალობას მართავს, დაემატა პროგრამისტის დაწერილი კონკრეტული კანონები. დაახლოებით ვთქვათ 100 კანონი, ხო? ანუ იმ ყველაფერს დაემატა კიდე 100, ანუ კიდე უფრო გამピროვებული გავხდი, ხო? რაღაც კუთხით შეიძლება ითქვას, რომ რაც უფრო თავისუფლები ამ კანონებისგან, სისტემის კანონებისგან, მით უფრო მეტი თავისუფლება მაქვს. ანუ ამის თქმა მინდოდა. კი, ესე იგი, აქ მოდი გავშალოთ ესეთნაირად, რომ კანონებისგან განთავისუფლებაში არ იგულისხმება ის, რომ მე კანონს მიღმა უწესო, უკანონო, ესე იგი, ყველანაირად პირწავარდნელი და დაუკრეფავში გადასული არსება უნდა ვიყო იმისთვის, რომ ვიყო თავისუფალი, ხო? ანუ ეს ელემენტი გასაშლელია, იმიტომ რომ ჩვენ აქამდე მოვედით და ვთქვით, რომ მონობიდან გამოდის ადამიანი და მან დააფიქსირა, რომ ჩემი ნება და ჩემი სურვილი უნდა აღსრულდეს. ეს მონობა რას ნიშნავს? აი სიტყვაზე ვლაპარაკობ, ეხა мама გეუნება, რომ ცოლი მოიყვანო ის და არ მოიყვანო ეს. ხო, ან რაღაცა მონტეკის და კაპულეტის ამბავი არის, რომ ესე იგი მტრები რახან ვართ ეს ოჯახები, შენ არ გაქვს უფლება, რომ შეიყვარო იმ ოჯახიდან რაღაცა ხალი, იმიტომ რომ მტრები ვართ. ამიტომ შენ ამბობ, რომ მე ოჯახობის მტრობის მიღმა ჩემი თავისუფალი ნება თუ გამაქვს, მაშინ ეს ნიშნავს, რომ მე ოჯახურ ან სისხლის ნათესაობაზე უფრო ვმაღლდები. ესე იგი, რას ნიშნავს ეს რაღაცა, რომ მე განპირობებული თუ ვარ ოჯახით, უბნელობით, ქალაქით, ქვეყნით, რაღაცა კულტურით, სოციო რაღაცაებით, ნორმებით. მე თუ ინდივიდუალურად ავედი ამაზე უფრო მეტად, მე შემიძლია ვთქვა, რომ იცი რა არის, ჩემთვის არ არის გადამწყვეტი ის ადამიანი არის საბურთალოელი თუ არა, რომ მე მას გავუგო. ჩემთვის არ არის გადამწყვეტი ვაფშე ქართველი არის თუ არა, რომ მე მას გავუგო. ჩემთვის არ არის გადამწყვეტი ვაფშე ის კაცია თუ ქალია, რომ მე მას გავუგო. ჩემთვის არ არის გადამწყვეტი ის, რომ საერთოდ შეიძლება ჰომოსექსუალი იყოს თუ ლესბიური იყოს და მე მას მაინც გავუგებ. ჩემთვის არ არის აუცილებელი, რომ ის ტიპი იყოს აუცილებლად სექტრატორო, აი ვიღაც ამბობს, რომ ღარიბებს ვერ ვიტან, ვიღაც ამბობს, რომ დიდრებს ვერ ვიტან, იმიტომ რომ აუ ღარიბებს, აი რა უნდა ელაპარაკო ახლა ამას რა? ან შეიძლება აუ მაგ ტიპებს ვერ ვიტან, რა ისინი ვაფშე სხვაგან არიან. ანუ მაინც და მაინც შენ სოციალურ ფენაში უნდა იყოს ტიპი, რომ მას გაუგო, ხო? და ესე იგი, ადამიანი, როდესაც ამბობს, რომ მე არ ვარ განპირობებული ამით და მე გაგების აქტი შემიძლია მოვახდინო ამის მიღმა, აი აქ მე შემიძლია ვთქვა, რომ გაგება და არასწავლო. ამაში დიდი განსხვავება არის. სწავლით მე ყველაფერს დავიზეპირებ და გავიმეორებ. მაგრამ მე თუ ვგებულობ რამეს
მე მაშინ ერთი საფეხურით უფრო მაღლა უნდა ვიყო ვიდრე ის ასაზგებულობ. იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში მე ვერ გავდივ. მე თუ მინდა რომ გავიგო რა არის ქართულობა, მე ჩემი აზროვნებით ქართულობაზე მაღლა უნდა ვიყო. ამაზე ერთი ძალიან ლამაზი ეპითეტი არის, რომელიც ამბობს რომ თევზი რომელიც წყალშია ვერ ხვდება რომ წყალშია. თევზი უნდა ამოვიდეს წყლიდან რომ მიხვდეს რომ ის წყალში იყო. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი. ამიტომ სად მივედით, ნახეთ, აი საინტერესო წერტილას მივედით. თუ მე დავიჭირე ჩემს თავში, რომ აზრები, ჩემი ფიქრები, ჩემი გრძნობები, ჩემი ფასეულობები, ბიჭო, ჩემგან კი არ არის დაბადებული. ეს ყველაფერი გავს ჩემი მეზობლის ფასეულობას. მე დიდი ეჭვი მაქვს, რომ მე ინერციით მივდივარ, მე რაღაცა მორევს მივყვები. მივყვები ამ მორევს და მე მგონია რომ უძრაობაში ვარ და რა უძრაობაში ხარ შენ მორევს მიყვები. მოძებნე რაღაცა წერტილი ახლა ჩაეჭიდე იმ უძრაობას, იმიტომ რომ ხოლმე და ხოლმე იმ უძრაობიდან მიხვდები შენ რომ მორევში ხარ. შენ ისე ვერც კი ხვდები რომ მორევში ხარ. ჩვენ დედამიწაზე ვარ და თავი უძრავი გონია. ამ დროს თლიანი დედამიწა ტრიალებს ისე რომ ჩვენ გონია კერა და კაცობრიობას წლების განმავლობაში ეგონა რომ ზებრუნავდა ჩვენს გარშემო და არა ჩვენ ბრუნავდით მზის გარშემო, ხო? ამიტომ როდესაც მე დავაფიქსირებ ჩემს თავში იმას, რომ მე თურმე ვარ სხვისნაირი, მე უნდა გამიჯდეს იმის ეჭვი, რომ მე ინერციაში ხო არა ვარ. და ინერციიდან თუ ესე იგი რითი უნდა ამოვიდე ინერციიდან? იმითი, რომ მე უნდა დავუკვირდე ჩემს ინერციას. და აი აქ უკვე მივადგენი ძალიან საინტერესო თემას, რომ ადამიანში შემოდის დამკვირვებელი, როგორც ცენტრალური წერტილი, რომელსაც შეუძლია რომ დააკვირდეს. ნახეთ როგორ რაღაც არის. დამკვირებელს ერთადერთი არ შეუძლია დააკვირდეს თვითონ თავის თავს, იმიტომ რომ მაშინ ხო არ გაიხრეჭება, ის უკვე გახრეჭილი არის. მაგრამ ჩემი დამკვირებელი მე მაკვირდება, ჩემ ფიქრებს აკვირდება, ჩემს გრძნობებს აკვირდება. და გამოდის რომ მე მაშინ ვინა ვარ, ანდრო ვარ თუ ანდროს დამკვირებელი? და გამოდის ეგეთი რაღაცა რომ ბიჭო, ანდრო როგორა ვარ, ანდრო იცვლება. მე რო ვაკვირდები ხან ისეთი ვარ და ხან ასეთი ვარ. მე ბავშვობაში სხვანაირი ვიყავი, დიდობაში სხვანაირი ვარ. მაგრამ ჩემი დამკვირებელი მაინც იგივე არის, იმიტომ რომ ის აკვირდება. ხო? ამიტომ გამოდის. კი, მაგრამ დამკვირობა არის გარანტი თავისუფლების, ანუ ის ევროპა დამკვირდები არის თუ არა იმის დამამშვიდებელი, ესე ვთქვათ, საშუალება ჩემთვის. მე ვიტყვი რომ არის და არა მარტო მე შემიძლია მოვიყვანო მთელი აღმოსავლური ფილოსოფია, მაგალითად, საქში არის დამკვირობელი, witness, მოწმე. საქში არის ღმერთი სახელი ინდოეთში, ხო? საქში ესე იგი ნახეთ, ფსიქოლოგიამაც კარგად იცის რა არის საქში. მაგალითად, ფსიქოლოგი თქვენ გეტყვით, აი რაღაცა იუნგიანისტური სკოლიდან ვიტყვი ამას, რომ შენ თუ გააცნობიერებ, რომ ვაიმე ჩემს ბავშვობაში იქ დედა ჩემი თუ мама ჩემი მეპყრობოდ, ვაიმე იქ რაღაცა სკოლაში იყო ბულინგი რაღაცა, ბიჭო, ესე იგი, ეხლა მივხვდი რა ხდება ჩემს თავს, მაშინ გამოდის რომ მე როდესაც მივხვდები რომ თურმე რა ხდებოდა ზოგად სურათში, ანუ დამკვირვებელი რო დაინახავს ანდროს სკოლაში და იქ რაღაცეები რა ხდებოდა, მაგ დროს ავტომატურად ხდება თერაპიის აქტი. ანუ ფსიქოთერაპია ხდება არა იმით, რომ ვიღაცა მოდის და ოპერაციას ჩაგიტანებს და ამოგაჭრის რაღაცებს და დაგავიწყებს რაღაცებს, ან გასწავლის რაღაცა. არა, მარტივი რაღაცა ხდება. შენ მიხვდები, რომ თურმე შენ თვითონვე გაჭედე შენი თავის ადგას და მიხვედრის წერტილი საკმარისია ფსიქოლოგისტვის იმისთვის, რომ თერაპიული აქტი გააკეთოს. ამიტომ მე ხა ყო ფილოსოფიაში წამოვა და ვიტყვი, რომ თუ მე ხვდები, ძალიან მიყვარს ეს ფრაზა, იმიტომ რომ ხშირად მშველის ხოლმე ეს. თუ მე ხვდები, რომ გოიმი ვარ, მე უკვე გოიმი აღარა ვარ. ხო? აი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი. ბიჭო, მაგრამ როგორ მივხვდები? ახლა წარმოგიდგენი, ტიპი ვერ ხვდება, რომ გოიმია. მაგრამ ის რასაკეთებს? იცი, აი ჯაჭვი, აიღო და ზურგზე იტყოს, რომ გოიმი ვარ, გოიმი ვარ, გოიმი ვარ, გოიმი ვარ. მე ასკეზაში წავედი და ამით მაინც ვერ მივხვდება, რომ გოიმი. ანუ ასკეზაც არ შვენის იმას, რომ შენ მიხვდე, რომ გოიმი ხარ. რას ნიშნავს გოიმი ხარ? გოიმი ხარ ნიშნავს იმას, რომ შენ შენი თავისდან, შენი არსებიდან კი არ ლაპარაკობ. შენ ყოველთვის შენ გაურბი ხარ შენ არსებას, შენ ცენტრალურ აზროვნებას, შენი საკუთარი გამოცდილების გადამშავებიდან კი არ გამოდიხარ შენ. წიგში რაც წაიკითხე იმას ლაპარაკობ. მიხდი, ანუ ვერენდობი შენ თავს და ამ ვარიანტში ამ ტიპს ვეძახი მე გოიმს. მაგრამ თუ ადამიანი მიხვდა რომ მოიცადო, მე რასაც ვლაპარაკობ, ეგან წიგში წაკითხულია, ვიღაცისგან მოპარული მაქვს და აბა მე რას ფიქრობ? და აი აქ უკვე მართლა ახალგაზრდების გასაგონად კიდევ უფრო ხამაღლა ვუთხრი. ნუ რავინ ნუ იტყვის იმას,
რომ ყველა ჩემი აზრი რომელიც არის გარიდან მოვიდა. არა, მე მაქვს ჩემი გემოვნება, მე რაღაცაზე მაჟრიალებს, რაღაცაზე არ მაჟრიალებს. მე რაღაცას ვგიჟდები და მართლა ვგიჟდები და რაღაცა არ მიყვარს. და ნუ რავინ უმეტყვის იმას, რომ მე ყოველთვის მიყვარს ის, რაც გარედან მაქვს მოწებებული. არა, ამის მიღმა არის რაღაცა, რომელიც მართლა მიყვარს. და აი ეს არის მისაგნები და სულ ამას ვიძახი ხოლმე, რომ მოძებნე შენს თავში ის, სადაც მართლა შენახ. შენ აღმოაჩენ, რომ და კარგი ინსტრუმენტი გვაქვს, თუნდაც ამ დამკვირვებლის სახით, დამკვირვებლის სხივს აითაც მიმართავთ. შესაბამისად, ჩვენი ყურადღება იმას კვებავს და ანუ იმ სფეროს გავანათებთ, მარტივად რომ ვთქვათ, გავაცნობიერებთ, ხო? ანუ უკვე კარგი ინსტრუმენტია თავისუფალი არჩევანისთვის, თავისუფალი ნებისთვის, ანუ ეს დამკვირვებლის სხივი. მე ვიტყოდი, რომ სადაც არის დამკვირვებელი, იქ ადამიანმა უკვე იმშობი არა, ის გაორდა ეს ადამიანი. ის უკვე ანუ ამას ფილოსოფიაში ეძახიან ესეთ რაღაცას, ფილოსოფიაში კერებ უბრალოდ აღმოსავლეთ სიბრძნეში. რომ ეს არის მუდრეც, кто видит действие в бездействии. Рато, именно რომ მე უკვე ორი ვარ. მე მაქვს ორი ასპექტი, არის მოძრავი ასპექტი და არის უძრავი ასპექტი დაკვირვებელი. მოძრავი ცხოვრობს, აი ხას ლაპარაკობ, ხა თქვენ გელაპარაკებით და რაღაცებს თაქანებთ იქ რაღაცა და რაღაც მთელი ამბავი მიდის. მაგრამ ჩემი დაკვირვებელი უსმენს როგორ ლაპარაკობ. და მეუნება ამ დრო მოიცადე ეცამეთ ხა ის არ გამოხშეს ხა იქა ლოგიკური კავშირი გააკეთე ხა ის მომენტი არის რატო ყვირი ხარ ვაფშე რა რა არის ის ანუ ის ტიპი ყოველთვის პრეზენტში არის ნუ ყოველთვის ხანდახან მეძინება ხოლმე მაგრამ ის მაკვირდება მე და მე ვარ მდგომარეობაში როდესაც მე ვაცნობიერობ რომ მე ვარ გაორებულ მდგომარეობაში ერთი არის რომელიც მოქმედებს და მეორე რომელიც აკვირდება მე ვამბობ რომ ადამიანი ვერ შექმნის ვერაფერს ფასეულს თუ ამ მდგომარეობას არ მიაღწია. იმიტომ რომ მაშინ თქვენი ნახატი იქნება მექანიცისტურად დახატული, თქვენი ლექსი დაწერილი იქნება მექანიცისტურად დაწერილი, თქვენი დაკრული იქნება მექანიცისტური, ყველაფერი იქნება მექანიცისტური, მაგრამ როგორც კი თქვენ გაორდებით და მე მახსოვს ჩემი ძველი მუსიკის მასწავლებელი მეუბნებოდა, მე მასწავლი და მოსმენას, რომ შენ კი არ უკრავ, შენ აქ იმიტომ ხარო უსმინო. თუ გინდა შენ თავს უსმინე, მაგრამ უსმინე. იმიტომ რომ ჩემთვის მოსმენა იყო სხვა რაღაცა, დაკვრა იყო სხვა რაღაცა. აპ, მასე არ არის. შენ რო უკრავ, თან უნდა უსმინო, როგორც კი შენ თავს არ უსმენ, შენი დაკვრული აღარ ვარ გაიმწამს. კი, მაგრამ აი მოდი ახლა ცოტას გავართულებ, ხო? გავართულოთ. აი დამკვირვებელი შენია, ვიჯერ შენი აზრი მაინტერესებს, მე რა შემასაც ვიტყვი. კი, ბატონო. აქვს თუ არა ყოლას? ნუ როგორც პოტენციალი აქვს თუ არა ყოლას და როგორც გამოვლენილი დაახლოებით აი რამდენ პროცენტს აქვს? ა რა თქმა უნდა, ყოლას აქვს. გამოვლენაც არის და გამოვლენას. მე ეჭვიც არ მომპარება, რომ ადამიანი ერთ დღესაც ვერ იცხოვრებს ისე, რომ რაღაცა წამებში ეს დამკვირვებელი არ გამოუვლინდეს. ადამიანი არ შეკრთეს და არ თქოს, რომ ვაიმე, რა სისულელეს ვაკეთებ? ანუცებს თქოს, რომ ვაიმე, ესე არის. ანუ ყველაზე ადვილი გამოვლენა არის ეჭვი. მე ვერ წარმოვიდგენი ადამიანს, რომელსაც ეჭვი არ აქვს. მაშინ რაღაცა ჩვენ რაღაცა დიაგნოზზე ვსაუბრობ, ხო? ანუ ამ შემთხვევაში არ ვსაუბრობ მე რაღაცა ისეთ დიაგნოზზე, რომ ადამიანი არის რაღაცა არ უცმე რაღაცა ისეთ მდგომარეობაში, აქვია, კომატოზურ მდგომარეობაში ან რაღაც. ჩაულებრივ ჯანს ადამიანს აქვს ეს მომენტი, რომ მოიცემ ჯეს სწორია თუ არ არის სწორი. ეჭვი რო გაქვს, რითი ამოწმებ იმ რაღაცას? გარესი ბზნით რო ვიღაცამ ესე გითხრა? თუ არა, მე ვსაუბრობ იმ ეჭვზე, რომელსაც აი შენ თვითონ როგორ გირჩევნია, მაგრამ შენ გაქვს არჩევანი, რომ გემოვნებით, რამდენი შაქარი უნდა ჩაიყარო ჩაიში. ამას რითი ირჩევ? ბიჭო, არ შეიძლება ისა ერთი ზოგი, არა, შაქარს როგორ გავისა, ჩაის როგორ გავაფუჭებ შაქრით? ანუ ხა სამზე მეტი ბევრი არის. არა, ერთი კარგი არის ჩაიყარა. ათას რაღაცას მოიგონებ. მაგრამ შენ რომელი გინდა? ხო, იმიტომ რომ მაშინ შეგვიძლია დაექსპერიმენტო. უჩაკრო, ნახევარი კოუსი, ისა ერთი კოუსი, როგორც ჩემი მეგობარი ამბობს, ორი კოუსი ორჯერ დაფერთხვით. ხო? თქო და მე ჩაყრის. ანუ და თითქოს და ნახეთ რა საინტერესო რაღაცა სწავლობთ, რომ მე ვაკეთებ ექსპერიმენტს. ჩაიში ვიყრი შაქარს, ჯერ ცოტას მერე მეც კიდე მეც. და მივით რაღაცა ვალიდატორთან, რომელიც ჩემშიგნით არის. და ვალიდატორი ირჩევს აკედა, რომ აი ეს უფრო მევასებოთო. ერთი წამით. ვალიდატორმა რო ირჩევა, მაგრამ მერეს ვაკეთებ. მაშინ მე არა ვარ თავისუფალი, მაშინ ის ვალიდატორი ყოფილა ყველაფერი. იმიტომ რომ არჩევანი მან გააკეთა. შემეძლო მე, აი ხა ნახეთ ძალიან ღრმა საკითხი მივდივარ. შემიძლია მე რომ მინდოდეს ის, რაც მინდა რომ მინდოდეს.
ანუ არ მომწონს რაღაცა, მაგრამ ჩემს ახალგაზრდა ბავშვობაში მე არ მომიყვარდა ზეთის ხილის გემო არ მიყვარდა. მაგრამ შემეძლო მე რომ გადამეწყვიტა რომ ზეთის ხილი მეყვარებოდა. მე შემეძლო გადამეწყვიტა რომ ზეთის ხილი მეჭამა. მაგრამ რომ მომწონებოდა მისი გემო, მაგას ვერ გადავწყვეტდი. იმიტომ რომ მოწონება ნიშნავს რომ ის უნდა მოხდეს როგორც აქტი და ფაქტი. ამიტომ გამოდის რომ მე თავისუფალი ნება იმისაც კი არ მაქვს. რომ რაღაც მომწონდეს, ის უნდა დამემართოს. ამიტომ ფრაზა რომ მე ვარ თავისუფალი, იმიტომ რომ რასაც მინდა იმას ვაკეთებ, უკვე სისულელია, იმიტომ რომ შე რო გინდა იმაში უკვე არა თავისუფალი ხარ. კარგი, ჩემ ასაც ვიტყვი დამკვირვებელთან დაკავშირებით. ზოგადად დამკვირვებელი არის იგივე ცნობიერების, გაცნობიერებულობის ველი, ხო, წერტილი, სიფართოვე. და ეს რა თქმა უნდა არის ფარდობით, ხო, ანუ არიან ადამიანები, რომლებსაც რაცა ვიწრო ზონაში შეუძლიათ ეს დაკვირვება, ხო? არიან ადამიანები, რომლებიც თავის ქვეცნობიერის სიღრმეებში ჩადიან. ანუ ამ ხრივ ფიქრობ, რომ არის დაყოფა ადამიანებს შორის, აი როგორც კასტური დაყოფა და ახლობთ იგივე ვექტორების მიხედვითაც რა. თუ კონკრეტული ვექტორები არა აქვს ადამიანს, მას პოტენციალშიც კი ჩემი პირადი აზრით არა აქვს იმის უნარი, რომ ქვეცნობიერის რაღაც სიღრმეებში ჩავიდეს და აზრებთან თავის არ გაიგივება და ასე შემდეგ, რა. რა თქმა უნდა, ყურადღების, ეს ვთქვათ, ფუნქცია ყოველას აქვს, დაკვირვების ფუნქცია ყოველას აქვს, მაგრამ ყოველას არ აქვს სწორედ ეს, ანუ ცნობიერების გაფართოების ლიმიტი აქვს მარტივად, რა ვთქვათ, რაღაც დონემდე. მე ცოტათი ის მექნება, რა ქვია, ვაზრაჟენიები, ეხლა ამასთან დაკავშირებით, ბოდიში ჟარგონზე. იცით რატო? იმაში გეთანხმებით, რომ ხალხი ყველა ერთნაირი არ არის, რა თქმა უნდა, მაგას აუბარ. გენიოსებს შეხედეთ და უმეცრებს შეხედეთ და მაგას მაგ დიაპაზონს ეგრევე დაინახოთ და მანდ სრულად გეთანხმებით. არც კი შევალ მაგ თემაში. მაგრამ ეს ხო არა მეს ვეუბნები იმაზე, მე რო დავიწყო ლიმიტეზე საუბარი, რომ ვიღაცას აქვს ლიმიტი, პირდაპირ გეტყვით თვალებში ჩაგხედავთ რა. არა, ლიმიტი აქ იგულისხმება, რომ უბრალოდ სურვილი არა აქვს, როგორც არა, მაგაში გეთანხმებით, მაგაში გეთანხმებით. არ არსებობს, ანუ სურვილის პროგრამირებაზე მაგ აქვს. მაგაში გეთანხმებით, მაგრამ მე რო ვთქვა, რომ ვიღაცას ლიმიტი არა აქვს, მე ვინ ოხერი ვარ, რომ სხვის ლიმიტზე ვილაპარაკო. მიხვდით, ანუ ცოტა ეს რაღაცა ეს ჯენტლმენობიდან და იქიდან არ ვილაპარაკობ, რა ქვია, პოლიტკორექტულობიდან. მე მართლა გულიცხობ იმას, რომ როგორ შემიძლია ჩემს თავსადაც ვიტყვი ეგეთ რაღაცას. ანუ მე ჩემს ლექციებში პირველი რაღაც ვამბობ ხოლმე არის ის, რომ შენ ხარ ღმერთი. ამას ეს სიტყვები მე შემიძლია უთხრა ყველა უცხო, აი არც გავიხედები ვინ არის, აი ყველაზე ბოლო ვიღაცა ტიპი, აი საერთოდ რო ტალახში რო არის და საერთოდ რო გონზე არის, სადა რა ლოტი, რომელიც აი ვაფშე საერთოდ გასული რო არის აქედან, იმასაც გაუსწორებ თვალში და ვეთქვი რომ იცოდე რომ შენ ხარ არცით ღმერთი. კი, მაგრამ გაუცნობიერებელი, ანუ თვითცნობიერება არა. რა თქმა უნდა. მაგრამ ესე იგი შეიძლება თუ არა რომ ამ ადამიანს დააკავებინო ხელში ეს მომენტი, რომ ჯერ ის სიმყარე გაუჩინო, ხო? ეხლა სურვილი აქვს კი. ბუნებრივია, თუ სურვილი არა აქვს, მაშინ უნდა იძალადო და ეხლა მოძალადობაზე არ ვსაუბრობ ჩვენ. ანუ მაგას ვამბობ, რომ სურვილებია გამピროვებული და ესე ვთქვათ ფუნქციურად უკვე ჩაწერილი, ანუ ამას დავაკვირდი ფსიქოლოგიის კუთხით. ამის თქმა. აი მანდ მე არ ვიცი ფსიქოლოგია რა სამოს და დიდი სიამონობით მოგისმენ თქვენ, იმიტომ რომ ეგ მხარე მაინტერესებს და ეგ მხარე არ არის ჩემთვის ესე იგი თოთოთი ტერა ინკოგნიტო მხარე არის რა. მაგრამ მე ფილოსოფიურ ასპექტში ვიტყვი ეგეთ რაღაცას, რომ თავად სურვილი, აი ნახეთ თქვენ თუ ესეთ ღრმა კითხვას მისვათ, რომ ბიჭო, აგერ მოვიდა ტიპი რა, აი თავისი თავის განვითარება არ უნდა ტიპს. ეგეთი რამე გინახე, ეხლა ჩვენ ხო საუბრობთ და ჩვენ მივედით ეგეთ რაღაცაზე, რომ თავარია ტიპს უნდადეს რომ განვითარდეს და ბაზარ არ არის განვითარდება, გასაგებია. მაგრამ მოვიდა ვიღაცა X-ი გრიშა და გრიშა ამბობს, რომ აუ თუ ძმა ხარ, აი ეს განვითარება რა. ფაშეს პატარა პრინცი არის ძალიან კარგად. ლოტის მაგალითი არ და ლოტს ეკითხება რატო სვავო და იმიტომ რომ გავექცეო ჩემთავსო და რატო უნდა გავექცეო ჩემთავსო და იმიტომ რომ სვავო. Всё, ჩაიკეტა უკვე. ანუ ჩაკეტილი სისტემა არის. ანუ ის გაურბის თავის თავს და როგორც აი თაგვირო დარბის რაღაცა იმაში წრეში და ახლობეთ ეგეთი რაღაც არის. ეხლა წარმოგიდგენთ რომ ჩვენ ამ თაგ ტიპს უყურებთ, აი ამ ლოტს უყურებთ და კითხვა სვავთ რა. აი არ ვიცი ხა მე პირდაპირ გეტყვით ეხლა თბილისში გაზრდილი ხალხი ვარ და ამ კონტექსტში შემიძლია მარტივა თქვა. მე მყოლია მეგობარი, რომელსაც ჰქონია ნარკოტიკების პრობლემა. ხო? ნარკოტიკების პრობლემა, ხო? კარგი, 90-იანებში იყო ჩემი ისე რა ქვია, ახალგაზრდობა, ასე რომ ცნობილი თემაა. რა უნდა გაუკეთო ამ ადამიანს? ფსიქოლოგიურ ვარიანტში გეუბნები. მე ვამბობ ეგეთ რაღაცას, რომ ამ ადამიანს უნდა აპოვნინო ის სიმყარე, სადაც ის აზროვნებს და ის თავის თავს ხელში აიყვანს. იმიტომ რომ თუ ამან მიუშო და თუ ამან თქვა რომ ცხოვრება არის სიამოვნება,
მაშინ ის აყვება ერთ სიამოვნებას, ორ სიამოვნებას, სამ სიამოვნებას, ოთხ სიამოვნებას და მეათეზე იტყვის, რომ ბიჭო, ვეღარ ვაკონტროლებ ჩემს თავს. იმიტომ რომ მე სიამო, აი, ლომკამ მემართება, როდესაც რაღაცას უყურებ. არ ვიცი, ლოთობა არის თუ ნარკოტიკი არის. მაგრამ როდესაც შენ ამბობ, რომ შემიძლია თუ არა ეს პროცესი წამოვიყვანო უკან და ამ ადამიანს დავაკავებინო თავისივე წერტილი, რითაც ის აზროვნებს, თავისივე აზროვნების მომენტი. მე ვიტყვი, რომ ეს მოსულა. მე შეიძლება ანდრო არა ვარ ამაში ძალიან მაგარი და შემიძლია ხა ვიღაცებს დავეხმარო და ადვილ кейსებს მოვერიო, მაგრამ ვიღაცები არიან ამაში გიჟები არიან, რომელიც აი პირდაპირ გაასწორებს და ფეხზე დააყენებს ტიპებს, რომელიც არის აი მე რო ვიტყვი, რომ ამას არ შეიძლებაო, აი ეს ტიპი მოვა და ფეხზე დააყენებს რა. ამიტომ ვამბობ, რომ მე არ მაქვს უფლება, რომ ვიღაცაზე ვთქვა, რომ ხელი ჩავიქნიო და ვთქვა, რომ ამას არაფერი არ შეიძლებაო და ფრთხილი ვარ ამასთან დაკავშირებით. აი ერთი სისტემა რობერტ ანტონ ვილსონის ძალიან საინტერესო. ეგეთი ცნება შემოაქვს, წრედებს უწოდებს, ცნობიერების წრედებს. და ამბობს, რომ ნუ 8 წრე ლირი სისტემაა და ამან უფრო ცოტა დახვეწა და გამოჯობესა. და ამბობს, რომ 8 წრედიანი სისტემაა მოკლედ და ამბობს, რომ პირველი 4 წრედი თავიდან ბოლომდე ეს არის ადამიანი ბიორობოტი, მექანიკური ადამიანი შეიძლება ესე ითქვას. და რეალურად ამ მექანიკურ ადამიანში მესამე წრედიდან იწყება ადამიანი. პირველი ორი არის უბრალოდ ცხოველი, ადამიანის ცხოველები. გადარჩენა, გამოკვება, თავშესაფარი და ძალაუფლებისთვის და ტერიტორიისთვის ბრძოლა, მარტივად რომ ვთქვა. ეს არის პირველი და მეორე წრედები, ხო? მესამე უკვე სემანტიკური წრედი, ეს უკვე არის საიდანაც ადამიანმა დაიწყო კოგნიტური განვითარება, მარტივად რომ ვთქვა, ცნობიერების ეს ხაცახეებით, სიმბოლოებით, ესე ვთქვა, დროთამაკავშირებელ წრედსაც ეძახის, ის რითიც ჩვენ მოკლედ შემოვინახეთ წარსული, გამვითარდა მეცნიერება და ასე შემდეგ, ყველაფერი მოკლედ ას დაკავშირებულია სიმბოლოებთან, ანუ ადამიანმა შექმნა სიმბოლოები, ხო? და ჩაწერა. ხო? და ამის მეოთხე წრედი ნუ კიდე ფსიქოსექსუალური და ასე შემდეგ და უკვე მეხუთე წრედიდან იწყებაო, მხოლოდ რეალური თავისუფლებაო, სადაც ნეიროსომატურ წრედს ეძახის, როცა გონები თუ ახდენზე გავლენას პირველ რიგში ჯერ ჩემს ხეულზე. ანუ ჭკვიან ხეულზე ეძახის რა. ანუ როცა გონები შემიძლია ჩემი ხეულის ტრანსფორმაცია და ჩემს ხეულის ფუშტურებს კი აღარ მიუყვები, არამედ უკვე შემიძლია რაღაცები შევცვალო და მარტივად რო ვთქვა, იმ პირველ 4 წრედში რაღაცები გადავალაგო და გადავაპროგრამო. ანუ ჩემი საკუთარი პროგრამის წერა დავიწყო, ისე ნორმ. მეხუთე წრედი არის მხოლოდ დასაწყისი. მეექვსე, მეშვიდეზე უკვე ნუ მაღალ დონეზე გადადის ნეიროგენეტიკურს ეძახი. მოკლედ, ტერმინებში რაღაცებს არ ვეთანხმები, ახლა რაც მოდაში იყო ხოლმე, მაშინვე იმას აკნონენ, მაშინ გენეტიკა იყო ახალი აღმოჩენილი და ყველაფერს გენეტიკური და ესეთი ტერმინები შემოიტანეს, მაგრამ პრინციპი არის ძალიან სწორი. და ამის თქმა მინდა რომ მე მოყვებით და სხვა შეშ ერთ-ერთი მომენტი და აი ისა გავიმეორებ ახალგაზრდებისთვის ამოვწიოთ ეს თემა. როდესაც მე მინდა რომ გავაკეთო ჩემს ხეულზე კონტროლი, ერთ-ერთი მომენტი, აგერ ბატონო პირდაპირ მაგიდაზე მიდევს, სუ ეს მაგალითი მომყავს ხოლმე, რომ სუ წინ მიდევს ხოლმე. ეს ის არა, ჩემი ინდური ფლეიტა. ატექი და იმეცადინე. ე ბიჭო, რაღაცა იქ ამოცანა არის, რომ ტარატარატარატარა უნდა დაუკრა და ბიჭო ეს თითებში არ გამომდის, იმიტომ რომ რთულია. მაგრამ შეიძლება შენ სხეულის მიმართებაში აკეთებ ნებელობით აქვს, რომ პარაპარატარატარა, პარატარატარატარატარატარატარატარა, პარატარატარატარა, პარატარატარატარა, პარატარა, პარატარა, პარატარატარატარა და ერთი კვირის მერე კი ბატონო, მამოძრავებელ ცენტრს ეძახიან მაგას, ხო, გურჯეები კიდე. ან მაგის კონტროლი შესაძლებელია, დასწავლოთ შესაძლებელია. ხო, მაგრამ რაღაც რიცხვები და ცნობიერი, ანუ ღრმა დონეები, რომლის შესაძლოა ძნელი, აი ამაშია პრობლემა. მესმის, ეხლა გავიდეთ, მაგრამ თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ეს ყველაფერი იწება იმითი, გაქვს თუ არა შენ იმის ნებელობა, რომ ადგე და იმეცადინო. კი, კი, თავისთავად მაგით. კი, კი. მამუკა, რატო ვლაპარაკობ ხა ამას, იცით? იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება გვისმენდეს ახლა ახალგაზრდები, რომელიც ამოსე რომ რატო უნდა ვიარო და რატო უნდა დავიხარჯო და რატო უნდა არ მევასება და რა ვქნა. მე ეს მესმის, ყო ძალიან ხშირად მესმის ახალგაზრდებისაგან, იმიტომ რომ ახალგაზრდებს აქ ხშირად ეგეთი მომენტი, რომ შეიძლება სამყარო უნდა მოვიდეს შენთან და გაღიაროს, რომ ღმერთო ჩემო, ეს რა გენიოსი დაიბადე ახლა აქ. და ამ ხალხს არ აქვს ის მომენტი, რომ შენ ჯერ შენ სხეულზე თუ ვერ გააკეთე, ესე იგი ძალაუფლების მოკრება, აბა ეს სხვის გულებზე გინდა ძალაუფლება გააკეთო და სხვისი გული სხეულზე შეიძლება ვერ მოგიქია. და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ სანამ მაღალ ეტაპებზე გადავალ, ჩვენ დავიწყოთ იმით, რომ ადამიანს ეს უნარი უნდა გააჩნდეს, რომ თავისთავად აიყვანოს ხელში. აჰა, ანუ თვითკონტროლი. დაიწყოს თვითკონტროლი. კი. დისციპლინა, აი, დისციპლინა თვითკონტროლი. ადექი
როცა უნდა ადგე, იმეცადინე, წადი, მოდი, დაისვენე, როცა დასასვენებელი და აი ამ რეჟიმში უნდა იყო. ეს რეჟიმი არის ძალიან მნიშვნელოვანი. იდა მაგითება პიროვნული ღერძი პირველადათ, ანუ ჯერ პიროვნული ღერძი უნდა შექმნას ადამიანმა და მერე შეიძლება გაცდეს ამას, ანუ მერე შეიძლება ღმერთმა, აგაშენათ ღმერთმა. მე პირდაპირ ვიტყვი, ადამიანი რომელსაც აი ამ ღერძ შეჩვეულია, ის დაუკრეფავი ნარკომანი ვერ გამოვა. იმიტომ რომ იმას ბავშვობაში შეგრძნებილი აქვს ის ნერვი, რომელიც ჰოპ და მობილიზაციას აკეთებს ეგრევე და სტაიაც თოთ, აი ვერ ძახსრო ეთქვი რომ თოთ დავაი დაჭი და всё. აი ეს საკუთარ თავში უნდა გამობრძმედილი უნდა ქონდეს. ამის გარეშე საერთოდ ნურანარი ხელდასხმაზე და ნურაღარი მაღალ მატერიებზე ნურავი ნუ ილაპარაკებს. ამის თქმა მინდა, იმიტომ რომ ხო ხდებით, იმიტომ რომ ჩვენ როგორი ხალხი ვართ, ქართველები, აი წამოუწექით და ხის ძირას წამოწერული ფილოსოფოსები ვართ, წერში ვიფურთხებით და გვინდა რომ ისე ვქია, ღმერთებმა გაგუღონ კარები რა. ეს გვახასიათებს, მეც მახასიათებს რაღაც ხოზე ვილაპარაკო, მეც ეგეთი ვარ და იმიტომ ვილაპარაკო ხმამახ. და აი აღმოსავლურ ორთაბძოლებზე მოიყვან შედარებას რა, მანდ არის პირველი რაც არის კონტროლი, ხო, დისციპლინა, კონტროლი და აი ყველაფერს აკონტროლებენ ტიპები და აი ყველაფერში არიან აი ხუციანზე აქვს უკეთ ესა, ხო? მაგრამ დგება მომენტი და სწორედ ეს არის ოსტატის დონე, როცა კონტროლი ქრება. ანუ გონება აღარ აკონტროლებს, თავისით ხდება ყველაფერი, ხო? იგივე დაოსიზმშიც აქტუალურია ეს თემა, ხო? ანუ ეს არის უკვე შემდეგი დონე, როცა კონტროლი ხრება და რაღაცა გმართავს, რაღაცა ძალა, რაღაცა. მოდით სანამ ძალიან აუფრინდებით, ვთქვათ რომ ამისი პროტოტიპი ქვემოთანაც ჩანს. მაგალითად, მანქანას რო ადამიანი ატარებს, ეხლა მე მაგალითად მანქანა ვერ ვიცავლო, დღემდე ვერ ვიცავლო მანქანის ტარება. მე რო მანქანას ვატარებ, კი გავატარებ მანქანას, მაგრამ იმდენს ვფიქრობ როგორ ვატარებ, რომ მე ვერ ვახერხებ, რომ სწრაფ მოძრაობაში ვატარო, ამიტომ ქალაქში მანქანას არ ვატარებ. ტრასაზე კიდე შემიძლია რომ კარგად გავატარო მანქანა. მიგახვედრეთ ხო რის გამიტა? ანუ მექანიკაში რო გადადის მაგას გულის. მაგრამ მექანიკა რო წაიღებს, ანუ თითქოს და აიტიშნიკურად ვიტყვი რა, აი სო პროცესორო რო წაიღებს ამ ფუნქციას და ცენტრალურ პროცესორს რო გამოანთავისუფლებს, ცენტრალური პროცესორი უკვე გაიხედავს წინ. აა წინ იყურები, მაშინ არაფერი არ მოგივა შენ. ამიტომ თქვენ რასაც ამბობთ რომ მასტერის დონე მოდის, რომ მასტერის დონე არის ის, როდესაც ჩვენ უკვე იმ რაღაცა ფრაზის გაკეთებაზე აღარ ფიქრობ, იმ რაღაცა ილეთის გაკეთებაზე აღარ ფიქრობ. პირდაპირ ჰოპ და წავიდა. აუ მე კიდე ეხლა ვთვლი რომ მოიცა რა ტონალობაში ვართ, აუ ფაზიეს მინორი არის და ფაზიეს მინორში მესამე საფეხური რა უნდა იყოს და წავიდა მატარებელი. ხო, მაგრამ მასტერი არის ის, რომელიც იტყვის, რომ აა მაგ ფრაზას ეგრევე. დავაი, რა თემას უკრავ? რა ტონალობაში ვარ? შენ დაიწყე და მე მოყვები, ხო? ანუ გამოვკვეთოთ მაინც ამ გასაგები რო იყოს მაყურებლისთვის. თავისუფლება იწება დისციპლინით. ყველა ვარიანტი. მე ხელს ვაწერ მაგას კი. აჰა. თანგარი. მეც აბსოლუტურად ვეთანხმები. კი. თავისუფლება იწება, ეხლა გავუყოთ ცას, ხო? ესე იგი შემდეგი მომენტი რა არის? შემდეგი მომენტი არის ის, რომ აუცილებელი ეტაპი მე უნდა მოვიდეს ეჭვი. ბიჭო, ამას კი ვაკეთებ, იმას კი ვაკეთებ, იმას ხუთოსანიცა ვარ, დიპლომიც ავიღე, წითელი დიპლომიც ავიღე. რა ვიცი, ანუ ესე იყო ხომ, ხა როცი წითელია თუ ყვითელი არის. მაგრამ მე შეხვდები ეგეთანაც, ბიჭო, რაც გასაკეთებელია, გავაკეთე, მაგრამ სწორად ვაკეთებ, ამას უნდა ვაკეთებდე. მე მე მინდა თუ იქნებ თავს მართლა მე მინდა, გავიგე რომ ეს ბეთჰოვენი არის გენიოსი კომპოზიტორი და ყველა ბეთჰოვენის პონჩი წერს და მაიკ ჯექსონიც კიდე მოკდა, გავიგეთ, მაგრამ მე როგორ ვიმღერო? მე როგორ დავწერო ლექსი? ადრე ჩემი ლექსები გალაქტიონის ლექსებს გავდა. ან წავიდოდი ვაჟა-ფშაველასკენ, მაგრამ ამ დროს ლექსი არ იყო ეს. და ამ დროსი რანაირი არის, ვერ გამიგია. არა და მე თუ ვერ გავიგებ ამ დროსნაირობა რანაირი არის. რა აზრი აქვს ამ დროს ყოფნას ვაფშე? რა აზრი აქვს იმას, რომ მე კარგი ნასწავლი, თუნდაც ის ვიყო ვაჟა-ფშაველას ყოდა ლექსი ვიცოდა ზეპირად. აი რა აზრი აქვს მაგას? არა და დისციპლინა, დისციპლინა ავითუსია. აი ხომ მითხარი დისციპლინა, რა ლაპარაკობ? აი სხვა ყველაფერს. იმენა იაპონელი ვარ და გერმანელი ვარ. მაგრამ უკვე ლიმიტი მაქვს იმაზე, რომ და შენ ვინ ახარ? შენაირი როგორი არის? და აი ამიტომ ახლა შევდივარ კრიზისში. კრიზისი მომთხოვს რას? ანდროჯენ, ვინ ხარ შენ ვაჟა-ფშაველას გარეშე? ვინ ხარ შენ რუსთაველის გარეშე? ვინ ხარ შენ ქართული ენის გარეშე? ვინ ხარ შენ შენი უბნელობის გარეშე, ოჯახის გარეშე, იმის გარეშე, იმის გარეშე და მე დავიწყებ უკვე ამ ლიპუჩკების მოძრობას და ეს ლიპუჩკები მთელი ცხოვრების განმავლობაში მეწებებოდა. იმიტომ მეწებებოდა. რა არის ის რაც ვარ? მე უნდა ტანსაცმელი უნდა გავიხადო. ტანსაცმელი ეს არის სიმბოლო, რაც მე მაცვია, მაგრამ არ ვარ. ხო, ესე იგი მე ნახეთ რა სიმბოლოში გეპატეჟებით, იცით რომ არის რაღაცა რომელიც მე მაცვია
და ეს რომ მაცვი ეს ჩემს ცხოველობას განსაზღვრავს. იმიტომ რომ მე რო ამას გავიხდი მე დავრჩები მართლა მე და ის იქნება ადამიანი, თორე თუ მე რაღაცა განსაზღვროს მე ის მაცხოვრებს. აი ხა უკვე გასაგები ხდება რა არის ვეფხის ტყავი. ხო, იმიტომ რომ ის მე არა ვარ, აი როცა მე მოვიცლი ამ ვეფხის ტყავს, მაშინ მე უკვე ვიქნები ხელდასხმული, იმიტომ რომ მაშინ მე ვიქნები ადამიანი, რომელიც თავის, რომელიც არის ის რაც მართლა არის. თქვენი ტერმინებით რო თქვა, მე ფორმიდან უკვე ჩავეჭიდები ჩემ არს და მე ვიქნები ჩემი არსი განსხეულებული და არა არს ჩაძინებულ, ფორმა შეკოწიწებულ, გარეთა ტალახებ მოწებებულ რაღაცა კონგლომერატ. და აქ მნიშვნელოვანი მომენტია, რომ ჩვენი ცხოველი, ესე ვთქვათ, ჩვენი რაც გამოდავართ აბალი მე ან რაც უნდა დავარქვათ, არ უნდა ჩავწიხოთ, არ უნდა დავთრგუნოთ მას თავისი, მოკლედ ენერგიას გვაძლევს ჩვენი ცხოველი. ენერგია. ეგ კარგი თემა არის. ეს არის. ეგ ძალიან კარგი თემა არის და ეგ არის დიდი განსხვავება აღმოსავლეთსა და დასავლეთ შორის. აღმოსავლეთმა თქვა, რომ შენი დაბალი მე არავის არ ჭირდება. დასავლეთმა თქვა, რომ მე ჩემს თავს განვიცდი დაბალ მეში. მაინტერესებს აბა ერთი გაუკვი ამ დაბალ მეს. სწორად გამიგეთ, ჩვენ რაზე ვსაუბრობთ? ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ კაენმა მოკლა აბელი. დაბალმა მე თქვა, რომ დედებს კიტირებთ ეხლა აქაზე და პირდაპირ მოკლა ძმა. აი ეს აბელი, ზადოვანჩი კი ბიჭი. კაენმა ვიღაცას აზესღარმა. რატო წვანე აქვს ანთებული იმას, ვინც მიწაზე წავიდა? ხვდებით როგორი თემარია, დასავლური კულტურა წავიდა მიწაზე წავიდა რა. ის ინდური იყო ზემოთ და დარჩა იქ ზემოთ და მოწყდა იქ. და ამათ რა თქოს, მოდი იმიტომ რომ აქ ჩვენ ახლა უნდა გემჩენებლობა წამოვიდეს, ის უნდა წამოვიდეს, გეომეტრიულად დავამუღამოთ, წავედი ხომ ახლა უცებ გადავხდე იმაში საბერძნეთის კულტურაში და მეცნიერებაში წავედი და რაღაცა ლოგოსებში წავედი, ხო? ეს ყველაფერი არ არის აღმოსავლეთში. იმიტომ რომ იქ ადამიანი თავის თავს აღიქოს ლაბორატორიაში. ის ადამიანი აღიქოს, რომ ამ ქვედა მეზ მოაქვს ბევრი რაღაცა. ქვედა მეზე ვარს ესე ვერ იტყვი. ხო მოყვებით რაზე არის საუბარი. ამიტომ თქვენ ამბობთ ეგეთ რაღაცას, რომ ბიჭო არსი ჩემი დარჩა ზემოთ, მაგრამ ეს ქვემოთ არის ის ტიპი, რომელიც აი ყოველდღიურობაში არის და ამ ტიპს თავისი განვითარება აქვს. მე ვერ გავიხრიჭები, მე ამაზე ვარი რომ თქვა, მშიერი დარჩები ელემენტარულად. ხო? აი წაი დაახლობით არის იგივე რაღაცა, რომ ვიღაცა რომ თქვა, რომ ფილოსოფია მიყვარს, მაგრამ სამსახურში აღარ მივლი. დარჩები მშიერი. ხო? აბა რა აქ ერთ საინტერესო კიდე თემა შემოვიტან. ანუ მარტო ორად რო არ გავყოთ რა, დაბალი და მაღალი მეც. იგივე არის კონკრეტული სისტემა, ესე ვთქვათ, ჩენელინგების ეზოთერული, რომელსაც ეს გნოსტიციზმთანაც ქონდა გარკვეული რაღაცა ერთო და ძალიან მომეწონა და მოკლედ იქ არის ესე ვთქვათ სამათი ყოფა ადამიანის და სამყაროს. ანუ ეს არის პირობითად დავარქვათ სული, მეორე ცნობიერება და მონადა, როგორც აი სხეული, როგორც ჭურჭელი, დედამიწა ავიღოთ, ხო? ანუ მზე რაღაცა მთვარე და დედამიწა. ესეც შეიძლება დავყოთ, ან ბევრნაირად, მაგრამ პრინციპი ის არის, რომ სული არის რაღაცა ძალიან გაურკვეველი რაღაცა, აი ძალიან ისეთ მაღალ ვიბრაციული, რომელსაც შეგვიძლია აი როგორც მზე ასხივებს ხოლმე და მის სიცხეს ვნობ, მაგრამ თვალს ვერ გაუსწორებ. ცნობიერება ეს არის ის სცენარები, ის ესე ვთქვათ, გეგმები, გონება, ადამიანში გონება მარტივად რო ვთქვა. რა ცნობიერება უფრო რაციონალური გონება, რომელიც ყველაფერს ეს შლის და აწყობს და უნდა რომ თავისუფლად ყველაფერი წაიყვანოს. რამაც მოიტანა ეს ცივილიზაცია, მეცნიერება და ასე შემდეგ. და მონადა როგორც აი ბუნების შვილი, როგორც აი ჩვენი სხეული, ჭურჭელი, ცხოველი, ოღონდ არა იმ დაგებით, რომ როგორც აი წეხან თქვი, მეცნიერება ცოტა ის სხვა თემაა მაკუთხით. და ერთმანეთს ხშირად ეწინააღმდეგებიან კიდეც, ანუ გონება და სხეული, ხო? სული და სხეული პირიქით ერთმანეთის იდენტური არიან, უფრო ახლოს არიან ერთმანეთთან. ხოლო ეს თითქოს აი გამყოფ ზღვარ წარმოადგენს და უშლის ამათ დაკავშირებას ხეო. მე შეიძლება ეს ტერმინები ჩემი ტერიტორია არ იყოს, მაგრამ მე თქვენი სქემა გავიგე და ჩემებურად ვიტყვი ამას და მე მგონი იგივეს ვიტყვი. რომ ადამიანის ყოველდღიური ცნობიერება არის გაჭკვეტილი ორ აბსოლუტ შორის. ერთი ეს არის, რასაც კანტი ეძახდა, ჩემს შიგნით არსებული მორალი და მორალური იმპერატივი. მეორე არის ჩემს გარეთ არსებული ვარსკვლავებით მოჭედილი ცა. ეს იმას ნიშნავს, რომ ის სულის სადღაც რო არის, კი ანათებს. მე თვალს ვერ უსწორებ, მაგრამ რო ანათებს, ხო ვიცი. და ვგრძნობ ამას, იმიტომ რომ ეს არის მორალური კოდექსი ჩემში. ძილის წინ, აი, დოჩანაშვილი კარგად ამბობს, ძილის წინ არის წამი, ყველა ჩვენთანგანმა იცის. აი, ეგ არის სულის ნათება. მეორე არის ის, რომ გავდივარ კაცო გარეთ და ეს არის თუნდაც ჩემი სხეული. თავს წერი სამყარო. და ეს არის ლამის ობიექტური სამყარო, იმიტომ რომ ობიექტური არის, იმიტომ რომ, რა ვიცი, ბალიში რო გესროლოს დაიჭერთ იმ ბალიში, იმიტომ რომ თქვენთვისაც ბალიშია, ჩემთვისაც. მაგრამ საბოლოო ჯამში გამოდის, რომ ის, ვინც შუაში არის გაჭრეტილი, ის არის ერთადერთი, ვინც აზროვნებს.
და ის არის ვინც ეს კავშირი უნდა გააკეთოს. მე უფრო შორს წავალ და ვეთქვი, აზროვნება ნიშნავს ამ ორის კავშირს. კი, მე რაღაცა გავიაზრე. მაგას, კი, შუა დამაკავშირება უნდა იყოს. შუა, იმან თუ დააკავშირა, რასიშას დააკავშირა. აი, რა ვიცი, მე სიტყვაზე მიყავია რაღაცა მეხსიერება USB-ს რაღაცა ფლეშკა. ვიღაცისთვის ეს არის ვერ გავიგე რა არის. და მე კიდე ვიძახი რომ უი ეს გავიგე რა არის, იმიტომ რომ აა USB-ა რამას ახლა შეარჭობ და მე კიდე რაღაცა ის იქნება, შეიძლება ჩაწერ რაღაცა ინფორმაციას, ხო? ანუ ნიშნავს რომ რაღაცა გრძნობები და გარეთ არსებული ფიზიკური სხეული მე ეს გრძნობა და საგანი დავაკავშირე ერთმანეთს და გავიგე. იმიტომ რომ ვებკამმა რამას რო უყუროს ის ვერ გაიგებს ეს რა არის. შეიძლება მიამგვანოს, მაგრამ გაგებით ვერ გაიგებს. ზან მნიშვნელოვანი არის რომ მარტო ადამიანი არის ის რომელიც იგებს რაღაცას და იგებს იმიტომ რომ ის თავის შინაგან სამყაროში ატარებს იმ გრძნობად სამყაროს რომელიც ბმას აკეთებს გარე სამყაროსთან და ეს ბმა გადის ჩემს მეობაზე. დიდი თემა არის, მაგრამ ეს ხალ უცებ სტრაფათა თქვი ხარ. ა მადლობა. ერთ ლაივს უყურე შენსაც და ესეთი კითხვა გამიჩნდა, ანუ სინდისის ხმაზე ლაპარაკობ, ეხა რაც და მაგდროს აი არის თუ არა შანსი რომ ილუზია იყოს ეს და ანუ შეგვეშალოს. რეალურად სინდისის ხმაა და რეალურად რაღაცა იმ ჩემი უმაღლესი მეს ხმაა, შეიძლება ესე დავარქვათ, თუ უბრალოდ რაღაც არქეტიპია ჩემში, რაც მეუბნება რომ ეს სწორი არ არის, ან ქართველობა ან რაღაცა და არა რაღაცა უმაღლესი. მე მაგ თემაზე მაგ სისხლის ზღვრა ჩემს მეგობრებთან პირდაპირ გეტყვით რა და ბევრი მეტყვის რომ აუ ანდრო ეგ საქმე არ გესმისწორათო და მე კიდე ვიძახი რომ თქვენ არ გესმისწორათ მეთქი. და გეტყვით რაზე არის საუბარი. მე ვამბობრო რა თქმა უნდა სინდისის ხმა შეიძლება შეგეშალოს. შენ შეიძლება დედაშენის ხმა გეგონოს სინდისის ხმა. შენ შეიძლება მამაოს ხმა გეგონოს სინდისის ხმა. მაგრამ ისევ კითხოს ვამბობ. კითხოს ვა, რითი უნდა მიხვდე რომ გეშლება? გეშლება, მაგრამ რითი უნდა მიხვდე რომ გეშლება? აი ისევ აზროვნებით? მაშინ გეტყვი რომ აზროვნებაა ყველაფერი, ანუ სინდისია ყველაფერი. ანუ აზროვნებასაც სინდისს ვაიგივებ მე. ლათინურ ენებშიც გაიგივებული არის consciousness არის ეგ ორივე, ხო? ანუ რაღაცა წერტილი რომელიც არაფერზე არ არის დამოკიდებული და თავისთავად ხდება თვითონ რაშია საქმე. საბოლოო ჯამში ხო მაინც მაგითი უნდა მიხვდე, რაც კი მისახვედრი არის. და მე რა რომ მეშლება? რა პრობლემაა მეშლება? თუ გამორიცხო, ანუ გამორჩევის გამორიცხვი. კი ბატონო, გამორჩევა იყოს, არ უარყოფ მე მაგას, ეს ნეტინეტის პრინციპი არის, გამორჩევის პრინციპი არის. მაგრამ ხო იმ ცნობიერებით აკეთებთ? თქვენ ხო ამ ცნობიერების აუთსორსირებას არ გააკეთებთ? რა ინსტრუმენტი არც აგვაქვს? აგაშენათ მართლა, ესე იგი, მაშინ გამოდიოდო თქვენ იმას კერავთ, რომ იცი რა არის? მამაო, ჩემო, შეიძლება ჩემმა სინდისმა დამაღალატოს და იმან თავგზა ამიბნიოს. და ხელს გამოგიწვი და შენ და მხოლოდ შენ წამიყვანე ამ ტყიდან, იმიტომ რომ მე სხვას არ ვიცი ვის ვენდო. და ვიღაცის ხელი გეხება და ვისი ხელი არის ესა? მიხტილეს თქო, და ანუ ეჭვს ვინც ბადებს, ის ეჭვის დამბადებელი ქვეცნობიერად აცხადებს, რომ მარტო ჩემს ვალიდაციას რო გაივლი, მარტო ჩემი ვალიდაციის მერე შეგიძლია თქვა შენ გაგება რა არის. და ამიტომ შენ მე ვამბობ უკუღმა და მე მქონია კიდევაც ლექციებზე უკითხეთ ესეთი კითხვა, რომ ესე იგი განსაკუთრებით მორწმუნე ადამიანი მეკითხება იმას, რომ კაცო, შენი სინდისი რო ცდებოდესო და ღმერთის წინაშე შენი სინდისი რო შემოდესო, რა ქვია, ვერ შემოდესო, კაი ამბავსო. და მე ჩემი პასუხი მოიღო მაგაზე ერთ რაღაცას, რომ თუ ჩემი სინდისისა და ღმერთს შორის არის განსხვავება, მაშინ ღმერთს შენი ღმერთი უსინდისო ყოფილა. მიხდით, იმიტომ რომ საზომი ვერ იქნება ჩემს გარეთ. საზომი უნდა იყოს ჩემში და ჩემში მაშინ უნდა იყოს ჩემზე მეტი. და მე ვიძახი რომ ჩემში ჩემზე მეტი მარტო სინდისია. ერთ კრიტერიუმს შემოვიტან, რომელიც ასევე მომწონს და კასტანედასთან არის ეს. მეტად რო თქვა, კასტანედა ხშირად ლაპარაკობს დონ ხუანი ეუბნება, სიკვდილი შენი მარცხენა ხელის გაწვენაზეა. თავარია დაინახო, გააცნობიერო. და როცა რაღაცას წყვეტ, ანუ ნიშნულოვანია თუ არა ეს რაღაცა, უნდა გაიაზრო იმით, სიკვდილი შენთან ახლოს არის თუ არა, ანუ უყურებ თუ არა შენ სიკვდილს ფალებში. კი. ინდისთან მიმართებაშიც დარწმუნებული ვარ, ძალიან მაგარი კრიტერიუმია. მე პირდაპირ გეტყვით, აქ არის კულტურალური განსხვავება. ჩვენ ერთი და იგივე რამეს გულისხმობთ. უბრალოდ მე ვგულისხმობ იმაში პირდაპირი ტერმინი, ხა ასე ვთქვათ, შინაურ წრეში ვართ ახლა, იმიტომ რომ ისეთი ადამიანები გვისმენენ, რომლებაც მეტნაკლებად რაღაცა გარკვეულად ენა პროდუქტს ვლაპარაკობ სინდის მე გულის იმასაც
არ ვიცი, ანთროპოსოფიაში მანას ეძახიან სამა დუხს, თუნდაც დავარქოთ ამა თავად სული, დავარქოთ ამა სამიცი მე. პარამატმა დავარქოთ, ცალსახად პარამატმაზე არის, ჯესიტი ჩემს ატმაზე არის ლაპარაკი, რომელიც თავისთავად პარამატმა არის, ხო? სული წმინდაზე არის აქ საუბარი რა. ანუ სული წმინდა ეს არ არის არქანგელოზის და ანგელოზის და ვიღაცის დონე. სული წმინდა არის თავად ღმერთის სამების ერთ-ერთი იპოსტაზი არის. ანუ თავად ობიექტურობაზე მაქვს საუბარი. თუმცა რამხელა პირდაპირ ანუ მე ვამბობ რომ მე კი მა გასავლელი რაღაცა დიდი გზა, მაგრამ თანამდროს პირდაპირ ზევარ შეერთებული. აი როგორც რა ვიცი მე ცირკში რო გინახეთ რომ ვიღაცა აკრობატი არის აკეთებს, მაგრამ თან დაბმული არის რამე რო იყოს რა. ხო? აი დაახლოებით ეგეთი სქემა არის. ამიტომ მე ვამბობ ეგეთ რაღაცაზე რომ აი ეს ძაფი მე მაკავშირებს პირდაპირ. ხო? და რახან ეს ძაფი მაკავშირებს, მაშინ ის წყვიტავს საბოლოო ჯამში მე ვინ ვარ. და პირდაპირ გეტყვით, ეხა უკვე ფილოსოფიურ ელემენტს ჩავთავ. რომ მკითხო ვინა ვარ? მე გეტყვი რომ მე რაც არ უნდა მეტამორფოზები გავიარო და ვიყო ამნაირი, იმნაირი, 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 თუ კი ჩემი გამსჯელი არის პარამატმა, მაშინ პარამატმა მომატარებს სამყაროს, მანამ სანამ მე არ გავხდები პარამატმა. ამიტომ თქვენ თუ მკითხავთ ეხლა ვინა ვარ, გეტყვი რომ პარამატმა ვარ. პარამატმა გავხდები თუ პარამატმის ნების გამტარი გავხდები? აი უარეს გეტყვით. უარეს გეტყვით და ან გაქანებულ ადვაიტას ვიტყვი ეხლა. პარამატმა გავხდები, ეგეც კრეტინობა არის. პარამატმის ნების გამტარებელი თუ არ, იმ პარამატმის დედავატირე, იმიტომ რომ ვაფშე არ მაინტერესებს იმის ნების გატარება, ჩემი ნება მაქვს. აი მანდ არის. უარესი დილემა. იგიო ქრისტიანები, ხო? უარესი ხდება. მის მოყვება პარაკობდა. აი მე გეტყვით ეგ რა ხდება. უარესი ხდება და მე გეტყვით რომ ეს ჩემი ის არის, ამას ხმამაღლა ვლაპარაკობ. შანსი არ არის ტიპმა ქრისტიანობა გაიგოს, ინდუიზმს თუ ვერ გაიგებს. ინდუიზმს რა ადვაიტას თუ ვერ გაიგებს. იმიტომ რომ აქ არის ეგეთი ელემენტი. შენ პარამატმასთან რომ მიდიხარ, ბოლოში ხდები რომ პარამატმა ჯიგარო დედა რაშტერი ვარ, ბიჭო. მე სულ ყოველთვის უყოფილ ვარ შენ და მე ვიჩემებდი რომ ვიყავი ანდროვარ მეთქი. იმიტომ რომ მე თავისუფალი ნება მომეცა აზროვნებიდან გამომდინარე, თორე რეალურად რამდენი მე ვიჩემებდი რომ მე ვარო, იმდენი შენ გაქცევდი ზურგს და შენ კი არა, მე ვარ შენ. და აი ამას იტყვის როგორც ტატუ ამასის, რომ მე ვარ შენ. ადამიანი კი არ გახდება პარამატმას ნების გამტარებელი, ადამიანს გაახსენდება რომ პარამატმაა და ყოველთვის იყო პარამატმა სულ. და აქ უკვე კითხვა აღარ არის იმაზე დაბადებული, მეს დავკარგავ თუ არ დაკარგავ. რამეს დაკარგავ? შენს გარდა სამყაროში არავინ არ არის. შენ ხარ ის სამყარო, რომელშიც დაწერილი აქვს, თქვათ რომ პარამატმა ამ ადამიანში გაიხსენებს თავის თავს. ზუსტად იმითი რომ ეს ადამიანი მიხვდება ვინ არის. ფანტასტიკური იგავი არის მაგაზე ტიპი რო არისო, ბიჭო, დევახანაში რო ავალო შივას ნახავ და კი ნახავ და რას გეტყვის ისე შივაო და გამაგებინე ვინ ავარო. იმიტომ რომ ადამიანი გამოდის რომ შივა გებულობს ვინ არის იმით, რომ ადამიანი გებულობს თავის თავზე ვინ არის. იმიტომ რომ ადამიანი ყოველთვის ღმერთი იყო და ყოველთვის ღმერთი იქნება, просто ადამიანი რახან ადამიანურ მდგომარეობაში არის, ეს ნიშნავს რომ ის ღმერთს თავისი აზროვნებაში თავისუფალი მარცვალზე აქვს მწვანე მიცემული და იქ არ ახსოვს რომ ღმერთია. ე გნოსტიციზმში ხო დაახლოებით ეგეთი რაღაცა, ანუ სინათლის ნაპერწკლები დაიფანტა სიბნელეში, შთაინთქა, შეიძლება ესე ითქვას და ისინი ცდილობენ რომ თავი გაიხსენონ, ანუ ჯერ გაანათონ ამ ნაპერწკლებმა, მერე გაერთიანდნენ და რაღაც ერთიან ესე ვთქვათ სინათლე შეიკრან, ხო? დაახლოებით ეგ მიდგომა მანდაც. კი და მე ვერ დავიკვირნე რომ გნოსტიკურ ასე ვთქვათ ლიტერატურას. არა, მეც არ ვიცი კარგად გნოსტიკურ. ხო, გნოსტიციზმი ძალიან დიდი არის და მე გნოსტიციზმის რაღაც ასპექტებს უფრო კარგად ვეცნობი, რაღაცებს არა. აი მაგალითად ახლა თომას სახარება ითვლება გნოსტიკურ ასე ვთქვათ ტექსტად. მაგიტომაც გააპოკრიფეს და არ აღიარეს კანონიკურ ტექსტად. თომას სახარებაში არის ესეთი პასაჟი, რომ ესე იგი ქრისტეს ეკითხებიან რითი ვიცნო რომ ჩემში არის ღმერთი? ვაი მე როგორი სიტყვა? ეხა როგორი კითხვა არის ეხა, ხო? ესე წყალი შეუყენა მთელს მეინსტრიმულ ეკლესიას, იმიტომ რომ მეინსტრიმული ეკლესია გეტყვის რომ მე ვარ შენსა და ღმერთშორის და მოდი შვილო, ისა ქვია, ჩემო პარასკევობით თუ ისა კვირაობით და მიგიყვან იმასთან, ხო, ღმერთთან. და აქ უკვე არის საუბარი იმაზე, რომ ჩემში არის თავად ღმერთი. და არა მარტო არის, ქრისტეს ეკითხებიან რომ რა არის მაგისი ნიშანი. ქრისტე პასუხობს ძალიან მაგარ ესე პასუხს. ამისი ნიშანი არის движение и покой. А, кайде, пару из карту тарგმაში.
მოძრაობა და სიმშვიდე ალბათ. და движение და სიმშვიდე. ოკეი, იყოს სიმშვიდე. რა ჭანდა ბარი მოძრაობა და სიმშვიდე? მოძრაობა და სიმშვიდე როგორ არის ნიშანი იმისა, რომ ჩემში არის ღმერთი? რანაირი მექანიკით ჯდება ეგ ამბავი? რა ხსნა აქვს ამას? მე ვამბობ, რომ გადაშალოთ ეხა თქვენ ფაგავად გიტას მეოთხე თავის 18-ე ისა აქვს სტროფი. არის ის ფრაზა, რომელიც უკვე ვახსენე. მუდრეთ თოთქტო ვიძით ძეისტვების ძეისტვების ძეისტვებს ძეისტვე. ხო? ბრძენია ის ვიცხედავს მოძრაობას, უძრაობას, უძრაობას, მოძრაობას. რატო? იმიტომ რომ დამკვირვებელი გაგიჩნდა. და როგორც კი ეს საქში ეს დამკვირვებელი გაგიჩნდა აზროვნებაში, შენ მიხვდი რომ აბსოლუტური წერტილი არის შენ აზროვნებაში. რას ნიშნავს აბსოლუტური წერტილი? აბსოლუტური წერტილი არის ის, რომელიც არაფრით არ არის განპირობებული. ის წერტილი არ არის განპირობებული დედაშენი ფამაშენით, მეზობლებით და ქართველობით და რაღაცებით. აბა რითი არის განპირობებული? თავისი თავით. როგორ არის კაცო განპირობებული თავი? აი ეგრეა. თვითონ არის თავისი თავის წყარო. ანუ არის აბსოლუტური. და აბსოლუტური შემოდის ტერმინი თავის დაკარგვა, იგივე გურჯიევი რას ამბობდა, ხო? ხშირად ადამიანი კარგავს თავს და ავიწყდება ვინ არის სინამდვილეში, თუნდაც ბოლომდე ახლა აბსოლუტის წერტილზე არ იყოს ლაპარაკი, მაგრამ ცნობიერების ცოტა მაღალ ლეველზე იმასაც კი კარგავს და ემოციებში გადადის, რაღაცა კონკრეტულ თემებში გადადის და ეს არის ზუსტად სიფხიზლე, რასაც მამოკა მე და თქვენ რო დავთვროთ ახლა, ჩვენ დავკარგავთ სწორედ აი ამას. ანუ ჩვენ იმ მეობის ხარისხს დავკარგავთ. წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ ახლა ვსაუბრობთ გამოფხიზლებაში, გამოფხიზლებაზე, თუ კი შეიძლება ასე თქვა რა თქვა. აი მე ახლა კი ვარ ფხიზელი, მაგრამ უცებ ვაიმე ბიჭო, მივხვდი. ანუ აი გამოფხიზლებაში სიფხიზლე არის, ანუ ესე იგი მივხვდის, მივხვდის, მივხვდიზე მაქვს საუბარი, მივხვდი და მე ვამბობ მარტივ რაღაცას, რა არის ის ჩემში რაც ხვდება და ის წერტილი რაც ხვდება, ბუნებრივი ამის იკითხე ვერ წავა. ამიტომ თქვენ თუ მეკითხებით, რომ ამ შემთხვევაში ცნობიერება არის, ხო? თქვენ რომ მეკითხებით, ახლა სინდის შეიძლება ეშლებოდეს? ეშლებოდეს, მაგრამ რითი მივხვდები? აი ისევ ცნობიერებით, მაშინ გამოდის რომ ის სინდისი და ცნობიერება ერთი და იგივე არის. ხო, და კიდე ერთი მომენტია მანდ. აა ბევრს გონია რომ სიფხიზლე არის, აი აქ და ახლა ვარ და ანუ ჩემს ხოლმე ჩემს უთქვას გძნობ და ამ შემთხვევაში ვაკვირდები და გონია რომ აქ და ახლა და ფხიზელია. და რეალურად სიფხიზლე არის აქ და ახლა, აცნობიერებდე რატომ ხარ აქ, რა მიზეზით მოხვედი, საით მიდიხარ და ანუ მიზეშედეგობრივი კავშირები რაც შეიძლება დიდი ჯაჭვი დაინახო ცნობიერად. რაც შეიძლება და აი ბუდა ბოლოს და ბოლოს წინა რეინკარნაციებიც გააცნობიერა და ასე შემდეგ ძალიან შორს წავიდა, ხო? ანუ რეალური სიფხიზლე ეგ არის. კი. მე მაგალითად გეტყვით აი მოურიდებათ რა, რომ აი ხო საუბრობთ ახლა მე და თქვენ. მე უნდა დავსვა კითხვა, რომ ბიჭო აი ხა ეს კაცი გამოჩნდა რა, აი რაღაცა ის მაგმა, კიდე ვიღაცები გვისმენენ. რაღაცები, არაფერი, ჩვენ ცოტა ხანში რაღაცა მოურჩებით ამ საუბარს დავიშლებით. მაგრამ კითხვა რჩება ჩემთვის, რომ ეს ამბავი რატო მოხდა ჩემს ცხოვრებაში? რატო და აქამდე რატო არ ვიცნობდი ამ კაცს? მე რა ის რაღაცა რა კითხები იყო? მე რა უპასუხე? მე რა და შეიძლება დღესაც ვერ მივხვდი ამას. შეიძლება დრო გავიდეს და მე რა მივხვდე, რომ ბიჭო აზე ხარ შენ, რომ მე მგონი ვაფშე ჩაწყობილი ამ ცხოვრებაში ყველაფერი, იმიტომ რომ მე მგონი მე ვინც მხვდება ჩემს ცხოვრებაში, მხვდება იმ დროს და იმ ასპექტებით, რომ იქნება გამოფხიზდე. მიხდი, იმიტომ რომ რაღაცებს მე ვერ გავიგებდი. ეხა რაღაცა რომ შემხოდრო და უფრო ადრე, შემხოდრო და შემხოდრო და ალბათ იმ ქუჩაზე 1000-ჯერ გამივლია, მაგრამ ვერ დავინახე, იმიტომ რომ მე არ ვიყავი მზად. მაგრამ რაღაც რაღაცები უკვე აღარ მხვდება, იმიტომ რომ ის გაკვეთილები მე გავიარე და მე ის ვიღაც ვიღაცეები, მელკიტირანები აღარ მხვდებიან. მე მგონია რომ სამყარო დაწმარდა, რატო? დამხვდო სამყარო არ დაწმარებულა. ჩემს ქუჩაზე აღარ არიან. რატო, იცი? იმიტომ რომ მე ვეღარ ვხედავ იმას, იმიტომ რომ მე ის უკვე ამოვწურე. ამიტომ აღმოჩნდა რომ თითქოს და გარკვეული ასპექტით მე შემიძლია ვთქვა რომ სამყაროში ხდება ის, რაც ცნობიერებასაც მე თვითონ ვაპროექტირებ ამაში. და რეალობა საბოლოო ჯამში სუბიექტურია, შეიძლება ესე ითქვას. აი რეალობა არის, ნახეთ, მაზალო და რაღაცაზე გავა. რეალობა არის, ანუ არა ჩემგან განყენებული, არამედ ეს არის ინტიმურ სუბიექტურია. ანუ ამას დაჟე ვერც ვიტყვი, ხმამაღლა ვერ ვიტყვი. მიხდი, იმიტომ რომ ვიღაც ადამიანის შეხვდა და იმან რაღაცა მითხრა და მე ინტიმურობაში ისე წავედი და იქ ისეთი სინათლე შემოვიტანა. ამ დროს ეს ტიპი შეიძლება სოციალურად იყოს ვიღაცა, რავი, გამრელი დეგენერატი იყოს რა. მაგრამ მისმა სიტყვამ ჩემში აღძრას სინათლე და მე მივხვდე რომ ვაფშე აი ის რომ აი აქამდე მოვედი, აი ეს რაღაცა რომ წაეწყო
თუ მე ჩაცხობილი, იმიტომ რომ ეს აქტიურად მომختارიყო. მაგრამ მე ხო ამას ვერ ხვდები, როდესაც ფლეიზე არის გაშვებული ეს ცხოვრება დაკვრა. მე ამას ხვდები მარტო რევინდის დროს, როდესაც გადმოვა ხო და მე ხვდები, რომ დედა, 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 თურმე აქ რეები ხდებოდა, კაცო. დედა, ეხლა ხვდები. მაგრამ ხო აი თქვენ რაც ახსენეთ ეს მომენტი არის, რომ შენ შენ ჰარმონიაში ხარ შენ თავთან, არა მაშინ, როდესაც უძრი არ გაწუხებთ და ისა და რაღაცა და პახმელიაზე არ ხარ და არ გაბოყინებს და ასე შემდეგ და კარგად ახარ. არა. როდესაც შენ ხვდები, რომ ეხლა რაც ხდება დიდ მასშტაბში ამ სურათს ხედავ და მის გარდაუვლობას ხედავ. ნახეთ როგორ რაღაცაზე გავედით. მე და შენ უნდა გავედი ეგეთ რაღაცაზე, რომ სხვანაირად ვერ მოხდებოდა და მე რო ვიყო ეხლა ღმერთი და ყველაფრის ასე ვთქვათ ბრძანებელი, მოვახდენდი ზუსტად ასე. ნიშნავს, რომ ბიჭო, ვიღაცის ნება კი არ სრულდება, თურმე ჩემივე მაღალი მესნება სრულდება. იმიტომ რომ ღმერთი ვიღაცა კი არ არის, ღმერთი ჩემივე მაღალი მე არის. და ამ ატმასა და ბრაჰმას შორის უკვე აღარ არის განსხვავება. ეს ადვაიტურად წავედი ხო. ძალიან მაგარი ფილმი გამახსენდა, თუ არა გაქვს, მე მგონი გექნება ნანახი თუ არა და გირჩევთ ყველას ჯიმ ჯარმუშის კონტროლის ზღვარი, limit of control. ძალიან მაგარი ფილმი. ჩემ ჩავინიშნო, იმიტომ რომ არა მაქვს ნანახი. თემაზე და ეს რეალობის სუბიექტი. აი რაღაც რაღაცებს მეტყვი ხა მე და ესე დამავიწყდება. Limit როგორ? Limit of control. არის ქართული მეებზე პირატულ პროგანდებს, კი, კი. ჯიმ ჯარმუშის ფილმია ძალიან ძალიან მაგარი. თუმცა ჯარმუში დაანუყარს. აი ბატონო, ეს ჩავინიშნეთ. მოდი კითხვებსაც უპასუხოთ მე თანდათან. კი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ჩვენ უკვე სადღაც ერთ საათით გავდივარ, ასე რომ მე მგონი ძალიან ბევრი კომენტარია, მეგობრებო და ამიტომ ხელახლა დასვით. მე მეტი არ გულანძავა. ეხლა მივყვებით. არა, ძალიან კაი კომენტარებია, უბრალოდ ამდენს ვერ მოასწრებ, რომ წავიკითხო. ეხლა თავიდან დასვით კითხვები და ვეცდებით რომ უპასუხოთ. ამიტომ მე ამას ვერ ხედავ და ამიტომ გენდობი კი, ანუ მე წავიკითხო. სადმე ზემოთ თუ ავყვები და მოკლედ აქ ვერ ხედავ კითხვებს და ამიტომ ეხლა დააკომენტარეთ ხელახლა თუ უკვე დასმული გქონდათ. როგორ უნდა გავიგო გადაწყვეტილების სისწორე, როგორ უნდა დავრწმუნდება ალბათ ეგ იგულის. ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ, ანუ ასე ხელაღებით რთულია. მე მარტივი პასუხი არის ის, რომ თქვენ არ მიიღოთ გადაწყვეტილება. თქვენში თქვენზე მეტმა მიიღოს გადაწყვეტილება. ახლა უკვე მეორე კითხვა წამოვიდა, როგორ დავწმუნდა, რომ ეს მართლა ის არის. მაქსიმალურად შეეცადეთ, რომ ეს იყოს ის, თქვენში თქვენზე მეტი. და თუ შეგეშალათ, არ არის პრობლემა. თქვენ ცხოვრება ისე გავარო, თქვენ ამას კიდევ უფრო დახვეწილად და დახვეწილად მიხვდებით. საბოლოო ჯამში, როდესაც ეს მართლა ის არის, რაც ის არის. აი ცრემლი მოგადგებათ და შეიძლება ცრემლი იყოს ამის საზომი. მაგასაც ვხედავ. თუ შეიძლება რომ კითხო ბატონ ანდროს, ადამიანი არის ღმერთი ჭალებში და ადრე თუ გვიან ის იპოვის ღმერთ საკუთარ თავში და აკაკუნეთ და გაგიღებათ, მაგრამ მაინტერესებს თუ პოტენციაში მაინც ღმერთი ხვდები ადრე თუ გვიან, სად არის აქ ჩემი პიროვნული და თავისუფალი ნება, მაქვს არჩევანის უფლება, მე გადავწყვიტო მინდა რომ ღმერთი ვიყო ან მინდა რომ ღმერთს განუდგე, ან ის რომ ჩვენ ერთი ორგანიზმი ვართ, ეს უკვე განსაზღვრულია და ჩვენი ნება ამ სამყაროში ილუზორულია. თუ რეალურად მაქვს არჩევანის უფლება, გადავწყვიტო ვინ ვიყო და არ ვიყო მარიონეტი მთელი ორგანიზმის, რომელმაც ჩემოდაც გადაწყვიტა რომ მისი ნაწილი ვარ და ამიდან ვერ გადავუხო. კაი კითხვა არის. კახი კავსაძე სცენიდან რო გადის, შეუძლია იმას კახი კავსაძე აღარ იყოს? არა, ის არის კახი კავსაძე. ამიტომ თქვენს არ შეგიძლიათ რომ ღმერთი არ იყოთ. რატო? იმიტომ რომ უკვე ხართ. იმიტომ რომ სხვა არ არსებობს. ადვაიტა ვედანტაში ლამაზი ფრაზა არის: There is no second. You are the first and there is no second. შენ ხარ პირველი და მეორე არ არსებობს. ამიტომ აქ უკვე შემიძლია მე რო არ ვიყო ღმერთი. ეს არის დაახლოებით იგივე კითხვა, რომ დასოთ, რომ შემიძლია მე რო არ მქონდეს ცნობიერება. კი, მაგრამ რო არ მქონდეს ცნობიერება, მაკითხოსაც არ დასვავდი. და რატო გადაწყვიტა, როგორ ფიქრობ, ეს თამაში კონკრეტულმა ღმერთმა? მე გეტყვით. რომელი თამაში? მე გეტყვით. მამუკა, ეკითხო რატო დამისვით. იმპულსი გაჩნდა ჩემში, სურვილი
რომ წავიდე სიღრმეში, საიდან მოდივარ გავიდო. ჩო, ღმერთიც იმით ვაკეთებს თელ სამყაროს, რომ წავიდე სიღრმეში და გაიგოს ვინ არის. ანუ არა, მე ეგ გასაგებია ფინალის. რატო გადაწყვიტა რომ ესე ითამაშოს? ანუ რატო გადაწყვიტა რომ დაიუწყოს თავი და თავიდან აიკრიფოს თავი? ანუ ამის თქმა მინდა. რა თქმა უნდა, ეხლა ძალიან აბსტრაქტული კითხვა და პასუხი არ არის, მაგრამ არა, პასუხი არის ძალიან კონკრეტული და კონკი კითხვაც არის გადასარევი. მე აგერ ესე იგი ჩემს ლექციებში ვიყენებ ხოლმე მაგას, ზუსტად გუშინ თუ ორი დღის წინ მქონდა ერთად კომპანიასთან. გეომეტრიის 60-ანას ვაცილ. გეტყვით რა 60-ანა არის, ძალიან მარტივი. წრეწირის გარშემო ეტება 6 წრეწირი. ამ ზომის. კითხვა რატომ? ოღონდ ადამიანებს თქო რომ ხმამაღლა იფიქრონ. всё წავიდა მე 6 კლასის გეომეტრია მოიცი ახლა ეს წრეწირი არის ისე რაღაცა პი არ კვადრატი არა მოიცი ხაზი გავლე ის გავლე აბა ის მოსკენი რაღაცა ხათო მოიცი კუთხე რატო 6 რატო არის ვა 6 რატო არის მოიცი აბა ეხა ცენტრები შევათ უი სამკუთხედი არის ტოლგორდა სამკუთხედი არის უი ტოლგორდა სამკუთხედში მოიცი კუთხე რამდენია რამდენები უი 180 სამზე გაყავი 60 არის 60 60 რამდენია 6 всё გავიგე პასუხი ახლა ნახეთ როგორ რაღაცა ეს არის ადამიანმა რად გზა გაიარა რომ ჩვეულებრივი მე 6 კლასის გეომეტრიის 60-ანა ამოიხსნა რეალურად რომ გაშიფროთ როგორ აზროვნებს ადამიანი. ნახეთ, ადამიანმა დაიწყო ეგეთი რაღაცა, ვერ ხედავს გავლო ხაზები, რომ ემად მეტი დაინახოს. დაბადა ჰიპოთეზა, რომ ბიჭო, აქ ესეთი პონტი ხო არ არის? და იმ დროს, როდესაც ამან ესეთი პონტი ხო არ არის, იმან ჯერ პასუხი არ იცის, ამიტომ ამან მოისროლა ჰიპოთეზა. და ჰიპოთეზა შენ თუ წინასწარ იცი, რითი დაგემთავრდება, ნიშნავს, რომ შენ არაზროვნებ. ჰიპოთეზის რო შენ არ უნდა იცოდე და რითი დაგებრუნდება, აბა ეს რანაირი ჰიპოთეზა არის? ამიტომ ჰიპოთეზა თავისუფლად მოსროლული ნება არის. მაგრამ როდესაც ჰიპოთეზა მივარდება რაღაცა კენდელს და ის უკვე რეაქცია მოუვა, ჰიპოთეზა უკვე ტესტის შედეგით დაბრუნდება. და შენ იტყვი რომ აა ესე ყოფილა. ანუ აღმოჩნდა რომ თავად აზროვნება არის პროცესი, რომელსაც ჭირდება თავისუფალი ელემენტი, რომელიც დაივიწყებს ვინ არის თავისუფლად მოსროლა და იქიდან ხელახლა აღმოჩენა თავის თავის. და თუ ეს სტრუქტურა გავიგეთ და ეს სტრუქტურა მე ხوار წავს უარ შორს, ეს არის მე როგორ ვაზროვნებ. და მე ვამბობ რომ მე როგორც ვაზროვნებ, ღმერთი ისე ქმნის სამყაროს. იმან ადგა და მოისროლა თავისივე აზრი, როგორც თავისუფალი აზრი და ამ დრო გებოაძე სხვა არაფერი არ არის, თუ არა და ღმერთის მიერ მოსროლილი ერთი თავისუფალი აზრი. რომელიც ღმერთი უყურებს ამ აზრო ამ დროს აზროვნებას და ამბობს რომ ეს თუ მიხვდება ერთი ვინა ვარ. ანუ თვითონ თუ მიხვდება ვინ არის, რო ამით იმეც მიხვდე ვინა ვარ. და ეს საუბარი არის ჩემი ყოველდღიური საუბარი ძილისწინ ჩემს სინდისთან. ჩემი სინდისი აკვირდება და მელოდება მე მიხვდები თუ არა რაც მისახვედრი არის. ამიტომ ეხლა რა ვილაპარაკე იცით მე ეხლა მე საიდან ამოვდივარ რა? შეიძლება აქ სხვადასხვა გზაზე მდგომი ხალხი იყოს. მაგრამ რაც მე ახლა გავახმოვანი, ამას ინდოჩი ქვია ჯნანა იოგა. მე ვამბობ, რომ მე ამოვდივარ იქიდან, რომ მე თვითშემეცნებიდან ამოვდივარ. მე არა ვარ რელიგიური ადამიანი, მე არ ლოცულობ და რიტუალებს არ ვაკეთებ. მაგრამ მე ვამბობ ეგეთ რაღაცას. მე ვაკვირდები ჩემ თავს, როგორი ვარ, როგორ ვაზროვნებ და მე წინასწარ ვიცი, რომ სამყაროს სტრუქტურა და ჩემი აზროვნების სტრუქტურა უნდა იყოს ერთი და იგივე. და რომ იყოს განსხვავებული, მე სამყაროს მაინც ვერ გავიგებ ვერასოდეს. ამიტომ მე ის გადამრჩენია, რომ გავიგო ვინა ვარ. ამიტომ პრაქტალურად, ანუ შენ თავს თუ გაიგებ, გაიგებ სამყაროს. ზუსტად პრაქტალურად, ზუსტად, იმიტომ რომ მე იმ უზარმაზარ ფრაქტალს ვერ ვხედავ, მაგრამ ჩემშიგნით ფრაქტალი თუ გავიგე რა არის, მაქსიმ ექსტრაპოლაციას გავაკეთებ. ხო? ამიტომაც ეს ანუ კითხვაზე პასუხი ეს არის, რომ ღმერთი რატო ჩალენჯობს ამას? იმიტომ ჩალენჯობს, რომ აბა სხვანაირად რა უნდა გააკეთოს. ანუ ამ ადამიანმა რომ დამისვა კითხვა ამ ადამიანმაც კითხვა იმიტომ დამისმა რომ ღმერთს არ შეუძლია ერთის მხრივ არ იყოს ვინც არის და მეორეს მხრივ თავისთავი იწოდეს და ვერ გრძნობდეს. ამიტომ მან უნდა მოისროლოს თავისუფალ წერტილას თავისთავი და ხელახლა აღმოაჩინოს თავისთავი. რის ინსტრუმენტებიც ვართ ჩვენ? აჰა. მადლობა. არსებობს თუ არა თავისუფლება მარადიული სიცოცხლის გარეშე? ანუ სიკვდილის როლზე ალბათ საუბარი. მე ვერ მივხვდი კითხვას. არსებობს თუ არა თავისუფლება? თავისუფლება მარადიული სიცოცხლის გარეშე. ანუ თუ კვდები, რანაირად ხარ თავისუფალი, რაღაც ეგეთი არის ალბათ კითხვა. ხო, შეიძლება მე უნდა ვთქვა, რომ მე ჩემებურ პასუხს გავცემ, მაგრამ არ ვიცი ეს არის თუ არა იმავე ლექსიკაში, რა ლექსიკაშიც კითხვა არის დასმული. მე ვამბობ, რომ ჩემი ცნობიერება იმ ხელა რანგის რამ არის, რომ დრო
ანუ დრო დაიწყო ჩემს ცნობიერებაში და არა ცნობიერება კი არ მოექცა დროში. არამედ დრო და სივრცე ხდება ჩემს ცნობიერებაში. ამიტომ უკვე ვსაუბრობ, რომ ჩემი ცნობიერება არის, ესე იგი, უჟამო-ჟამის რანგის არის. ანუ მე ვარ მარადიული თავად. და თავი, ანუ თავისუფალი რო იყო, გამოდის რომ შენ უკვე უჟამო-ჟამობაში ხარ. ამიტომ გამოდის რომ როგორ იყო კითხვა დასმული, რომ არის თუ არა თავისუფლება მარადიულობის გარეშე? რადიული სიცოცხლის გარეშე. არა, თავისუფლება და მარადიულობა ტოლია ერთმანეთის. ხო? ანუ ახლა იუცებ ინდოეთში წავიდეთ. ინდოეთში მოქშა იქნება განთავისუფლება, ხო? როგორც ეს liberation და ესე იგი მარადიულობა იქნება ანანდა, ერთია იგივე არის. ანუ სხეულის სიკვდილი არ უდრის მარადიულობის შეწყვეტას მარტივად რო. არა, ნუ ეგ ეხა უცებ თქვენ დამანარცხეთ პირველ კლასში. ხო, ანუ ხო? მარტივი პასუხი ეს არის. მარტივი პასუხი ეგ არის. მე ეხა რაღაცა ინტეგრალური ამ ისე განტოლების ამოხსნა დავიწყე და ხო? ხო, ეს ყველაფერი ყოველდღიურ ყოფაში როგორ გადმოვიტანოთ? ნუ კარგი კითხვაა, თუმცა კარგი როგორ კითხვა არის ეს, თავი ამიტომ ალბათ ამ კი, მე არა ვარ ის ადამიანი, რომ ეხლა რაღაცა ფილოსოფიაზე გელაპარაკებით და პრაქტიკული მიწა მექნება მოცილებული და ამაზე მოწყვეტილი ვიქნები. მე ვიტყოდი ეგეთ რაღაცას რა, რომ ქრისტიანოთ ამას ქვია, კეისარს კეისარის მიეცი და ღმერთს ღმერთისა. ჩემებურ ენაზე ამას ქვია ეგეთი რაღაცა: რასაც არ აკეთებ, აკეთე ცნობიერად. აკეთე ის და რას ნიშნავს ცნობიერად? მე ვიტყვი, რომ ცნობიერებად კეთება ნიშნავს იმას, რომ შენი ფიქრი, შენი გრძნობა და შენი ნებელობა იყოს ერთი და იგივე. რა ვიცი, მე ხა ფლეიტაზე თუ უკრავ, მე უნდა თქვა, რომ რას უკრავ ერთი, ანუ ნოტების მხრივ სტრუქტურა ერთი, ეს მუსიკა გამამართველია, იმიტომ რომ რაღაც დებილური აკორდი არ ავიღო იქ, რაღაცა ნაბა როგორ შდება, მელოდია როგორ შდება, ჰარმონია როგორ შდება. მეორე არის ის, რომ ბგერა იგრძენი რა, დაანებე ჰარმონიას და მელოდიას თავი. ერთი ბგერა აიღე და აი ისე აღუღუნე, რომ აი ტანში რო ჟრუანტელმა დამიაროს. და მესამე ფაქტორი, რომ ეს იმდენად ბევრი იმეცადინე, რომ დაკვრის დრო შენ აღარ იფიქრო იმ ტექნიკაზე, რაც უკვე ვილაპარაკე. სამივე კომპონენტი თუ გექნება, შენ იქნები მუსიკოსი ნომერი პირველი დედამიწის ზურგზე. ეხა ეს მოყვები მუსიკის ამბავი. ნებისმიერზე გადაიტანეთ ეხა ნებისმიერ პროფესიაში. ანუ მე ვიტყვი, რომ იყავით თქვენ პროფესიაში ნომერ პირველი პროფესიონალები დედამიწის ზურგზე და თქვენ ამას ვერ შეძლებთ სულიერი განვითარების გარეშე. იმიტომ რომ დედამიწის ზურგზე რო იყო ნომერ პირველი რაღაც საქმეში, თქვენ მოგიწევთ, რომ იყოთ სულიერი კუთხით, ასე ვთქვათ, გამომხიზლებულები და ესე იგი და მეორე, როგორც კი სულიერების ნაბიჯზე თქვენ გადადგავთ 1 გრამ ნაბიჯს, მომენტალურად ის უნდა აისახოს თქვენს საქმიანობაში. რა ვიცი, ხელოსანი რო ხელოს შპალერს რო აკრავდე, შენ თუ სინდისით მოსმენით აკრავ შპალერს, მაშინ მომეცი თქვენი ტელეფონის ნომერი, შემდეგში როცა დამჭირდება შპალერის გაკრო დაგირეკავთ. იმიტომ რომ თბილისში იშოვი ბევრ ხელოსანს, მაგრამ კეთილ სინდისიერები ყოველთვის ჭირს. აი ამიტომ ესეთი მომენტი არის. კეთილ სინდისიერებაში ხალხი ცალკე ფულს იხდის და ყველაზე მეტი ფული მაგაში იხდება, როგორც წესი. კეთილსინდისიერება და ხარისხი. რა თქმა უნდა, ხარისხი პროდუქტი არის კეთილ სინდისიერების. მე აგერ 2 წელია რემონტში ვარ და ჩემთვის არის თემა, რომ მე ვნახო ადამიანები ვისი ხარისხის შეგრძნება იქნება უფრო მეტი, ვიდრე ჩემი ხარისხის შეგრძნება. და მე ასეთ ადამიანს, რა თქმა უნდა, მეც მივცა. დიდი სიხარულით დაშ. მადლობა. სურვილის განპირობებულობას რა განაპირობებს? თავიდან ახსენეთ სურვილის ლიმიტი. ალბათ აქ მე უნდა უპასუხო, სურვილის ლიმიტებზე მე ვლაპარაკობდი. კი. მოკლედ, არის ესეთი მიმართულება, ვექტორული ფსიქოლოგია, რომელიც ამბობს, რომ ადამიანებს თანდაყოლილად გვაქვს არაცნობიერი სურვილის მიმართულებები და უკვე განსაზღვრულია, რომ მაგალითად აი შენ დაინტერესდები თუ არა იგივე მუსიკით, იგივე მხატვრობით და ამავდროულად ეს ძალიან რო რაღაცები ჩამოთვალეთ, მუსიკა და მხატვრობა, გაცილებით ფართო სპექტრებია მანდ, მაგრამ ზოგადად სურვილის მიმართულება, აი თუნდაც ის, რომ ადამიანი დაიწყებს თუ არა შემეცნებას, ანუ მოუნდება თუ არა საკუთარი თავის და სამყაროს შემეცნება, უკვე არის განპირობებული და ნუ ყოველ შემთხვევაში ჩემი დაკვირვებით და ჩვენი დაკვირვებით, ვინც ამაზე მუშაობდით, ანუ ეს რეალობაა, ანუ უკვე განსაზღვრულია. და ლიმიტი სწორედ იმაშია, რომ სურვილი არ აქვს ადამიანს და შესაბამისად არც მოუნდება და სურვილი თუ აქვს, მაშინ ლიმიტი არ არსებობს, ხადია, ხო? ანუ იმედია უპასუხე კითხვას. თუ დეტალურად გინდათ გაეცნოთ, ანუ მაგმაჯიზეც არის გაყოფილება ვექტორული ფსიქოლოგიის და ცალკე SVPG არის საიტი და იქ ყველაფერი დეტალურად ახსნილია, მოკლედ. შეგიძლიათ ნახოთ. ის მეორე მე კონტროლზე რომ საუბრობდა, რამდენად საშიშია, რომ სკეპტიციზმში არ გადავარდეს. მე
რომელიც საშიშროებას არ მიდის, პასუხობ ესეთნაირად. რა თქმა უნდა, საშიშია მან ყველაფერი. ეს გზა შიზოფრენიაზე გადის. ხუმრობის გარეშე ვამბობ. მაგრამ გრისში შეთ ახლა ცხარების გაუწყვეტია, სხვა რა გზა გვაქვს. ისე ვიმეორებ. თქვენ იმას არ გაუშვათ ხელი, რითაც უნდა მიხვდეთ, რომ გეშლებათ. და მაგის მერე ნებისმიერ გზაზე უშიშრად შეგელიათ იაროთ. იმიტომ რომ თქვენ თავი არის რომ თქვენ უნდა გქონდეთ შეიარაღებაში ორი რაღაცა, ერთ ჯიბეში ეჭვი და მეორე ჯიბეში ცრემლი. აი ცრემლი როგორც დამადასტურებელი ვალიდატორი და ეჭვი როგორც მაკრატელი. აი ეს არის ეს ორი რაღაცა, აზროვნება დგას ამ ორ კომპონენტზე. თუ თქვენ ეჭვით და შიდა ვალიდატორით უყურებთ სამყაროს, მაშინ ჯოჯოხეთის ჯურღმულებში რომ შეხვიდეთ, იქიდან გამოხვალთ პროფესორი. და არაფერს არ დაგეშინოთ მერე. მადლობა. როცა მატრიცაში გრძნობ თავს, როგორ უნდა გამოხვიდეს, საიდან უნდა დაიწყო გაცნობიერება? მაგაზი ამასია ტყვებოდი ერთ რაღაცას და ესე იგი მართლა გადამხდა ეგ ამბავი და მე მივხვდი რომ თურმე კარგ ფაბულაზე გავედი. ესე იგი იმდენს ვფიქრობდი ეგეთ საკითხზე რომ მოიცა ეხა მე მესიზმრება სიზმარში ვარ თუ სიფხიზლეში ვარ მეთქი. რომ ესე ვზივარ ოთახში და უცებ ჩემ თავს უსო კითხოს რომ და რა იცი ანდრო რომ ეხლა არ გძინავს. და მე რო თქვი ეგეთი რაღაცა რომ მოდი მაშინ დაუკვირდები კედელს და დაუკვირდები შპალერს. იმიტომ რომ ამ შპალერს აქვს რაღაცა ტექსტურა თუ რაღაცა ფაქტურა. და თუ მე დავუკვირდი ეხლა ამ შპალერის ტექსტურას რომელიც მე არ მახსოვს როგორია. მაგრამ მე დავინახე და აღმოჩნდა რომ ის რაღაცნაირია. მაშინ მე ხო არ დავუბადებ მის რაღაცნაირობას, მაშინ ის უნდა დავინახო. და თუ დავინახე რომ ის რაღაცნაირი არის, მაშინ მე ვყოფილვარ სიფხიზლეში. და მე დავიწყე შპალერის დაკვირვება და ამ დროს გამეღვიძა. და თურმე ყოფილვარ ძილში. ანუ, მაგრამ ნახეთ, ამით მივაგენის სწორ იმას, რა ქვია, მეთოდს. რაც არიცი, გაშიფრე. და უცებ იმას, იმიტომ რომ რატო? იმიტომ რომ შენ უნდა მიადგე იმ ზღვარს, სადაც შენ დააფიქსირებ, რომ რასაც ვუყურებ ჩემი ფანტაზია ყოფილა. გადაამოწმე ფანტაზია და ასე ვთქვათ, მოსინჯე ის თითი შეახე. აი ძალიან გავს ეს თომას ნათქვამს რომ ქრისტეს ეუბნება რომ სანამ თიც არ ჩავყობ მანამდე ჩემს აღქმასაც კი არ ვენდობი. აი უნდა ჩავყო თითი იმ ხელის ნალურსმნულ ადგილას სადაც ჯვარცმის მერე ხდება, ხო? აი ეს არის ეს მომენტი არის ზუსტად რა. ანუ თომა უნდა იყო. აი თომას იმპულსი არის რომელიც მიგახვედრებს მატრიცაში ხარ თუ არა ხარ. უნდა ჩაყო თითი იქ. შენ თვითონ უნდა შეამოწმოის. და ამაში ასევე დაგეხმარებათ სიზმრის გაცნობიერების კონკრეტული ტექნიკებია, ბევრნაირია და რამდენადაც სიზმარში აცნობიერებს თავს რეალურ ცხოვრებაშიც, ანუ ერთმანეთს პარალელურად ხდება ამაში, ანუ ამის განვითარება და ეგრეთ ეს პრაქტიკებიც გამოიყენება. მამუკა, მაგას მე დაგეკითხებით, იმიტომ რომ ეგეთი რაღაცები არ ვიცი და აბა რას მირჩევთ მაგას? რა აი იგივე კასტანედას მეთოდია, ხელებზე დახედვას ხედავ. აჰა, ხელებზე დახედვა. ყოველ ღამე ძილის წინ გააკეთო განზრახვა, რომ აი მე ამ დღეს სიზმარში ვიხედები ხელებზე. დღეს სიზმარში ვიხედები ხელებზე. ანუ ეს განზრახვის დონეზე რო ჩადის გვეცნობიაში, მართლა სიზმარში შეხედავ ხელებს და თუ ხელები რაღაც მოკლედ ზუსტად ისე ხაზები არასდროს არ იქნება როგორც რეალობაში. ამ რაღაც იგივე მოყევით ახლა თქვენ რაც მე პალერის ტექსტურაზე წავიდი და ხელსაც იგივე აქვს აბსოლუტურად. ზუსტად ეგ არის. კი და ნუ ბევრი სხვა ტექნიკაც არის, თუ მინდა დაგილინკავ იქ მეთოდებია, ეს თქვა ჩამოწერილი, რა შეიძლება გამოიყენო და ნუ გამოგატკეო მაგაზე დევს. ამ სიზმრის გაცნობიერების ტექნიკები შეგვიძლია დასერჩოთ და ნახოთ თუ იმას გაინტერესებთ. ხო. დამკვირვებელი და შინაგანი ხმა, ერთი და იგივეა, თუ ერთი და იგივეა, რატომ არის ახლა მეინსტრიმი ტრენინგები შინაგანი ხმის გაჩერებაზე? სხვა რამე იგულისხმება. შინაგან ხმაში იგულისხმება გააჩერო ის, რაც ფრონტალური არის და ფრონტალურად რო ბევრს ლაპარაკობს. აი მაგალითად, ვაიმე ეს რა არის? ეხლა ეს ისა, ვაიმე ესაც ესა დასალაგებელი მქონია, ვაიმე ეს ესა. ანუ შინაგანი დიალოგია და არა შინაგანი ხმა. ზუსტად. ანუ შფოთი არის დასაწყნარებელი და არა შინაგანი ხმა. შინაგანი ხმა დუმს. ჯალალადინ რუმი ამბობს ძალიან ლამაზად მაგ შინაგან ხმაზე. ის ამბობს, რომ ჩემში არის ხმა, რომელიც სიტყვებს არ იყენებს. აი ამას გულისხმობ მეც. თავისუფლებას ყოველ წამს აღწევს როგორც გაგებას, ასე ამ მთელი ცხოვრების გზაზე? ბოდიში კითხვა ვერ გავიგე.
ვერც მე გავიგე კარგად, მაგრამ აუცილებლად ყოველ წამს აღწევ, როგორც გაგებას, ანუ მთელი ცხოვრების გზაზე ესეაო. ანუ ყოველ წამს თუ გაქვს ეს განცდა, ეს უკვე თავისუფლების. ო მე მოგესალმებით, გაუგებარი, არ ვიცი. მე თავიდან დასულ. დღეში 3 წამით უმაკ ბედნიერი ვარ. ხო, უფრო გასაგები რო იყოს. ღმერთი არის ჩემში ცოტა არაზუსტი ნათქვამია, რაც მოვიგონე ის რანაირად ვარ, ანუ ღმერთში რას გულისხმობთ? აუ, ნახეთ, თუ თქვენ აღიარებთ, რომ ღმერთი თქვენ მოიგონეთ, მაშინ შეეშვით მაგ ტერმინის გამოყენებას. ხო, ანუ ღმერთში გულისხმობა არა ის, რომ მოკლედ ტერმინებში, რა თქმა უნდა, ეხა ზუსტად ვერ გავიგე. მე ღმერთში მარტო გულისხმობს ინდის. თუ სინდისი ტერმინი არ მოგცეთ, უფრო ზუსტად გეტყვით, მე ატმას გულისხმობ ამაში. ანუ ახლა რაც ჩემ თავს ხდება, ეს ჩემი სურვილების შედეგია? ცალსახად. მარტივად, აღარც გავშლი. არა მარტო შედეგი არის, თქვენ გამოუწერეთ თქვენ თავს ყველა ის უბედურება, რომლის უკმაყოფილოები ხართ. თქვენი სინდისით გამო ყოველ ღამე, ესე იგი, თხზავს თქვენს მომავალ დღეს და გემართებათ ის, რასაც პროექცირებთ თქვენ თვითონ გარეთ. დამკვირვებლის წყარო რა არის და რისგან არის ის განპირობებული? თუ არა ინფორმაციიდან, რომელიც შენში არსებობს. ამაზე პასუხი უკვე გავეცდი თქვენ. დამკვირვებელი, ესე იგი, დამკვირვებელი არის განპირობებული მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი თავით, ამდენად ის არის აბსოლუტური. დამკვირვებელი თუ არის განპირობებული გარე ფაქტორებით, საბურთალოთი და იმით ძველბიჭობით, მაშინ ის დამკვირვებელი კი არ ყოფილა, ის ყოფილა დეგენერატი. თავისუფალი ნება მექნება მაშინ, როდესაც გავიხსენებ ვინ ვარ, მანამდე ვარ რობოტი თუ არა? ანუ მთელი ცხოვრება დაგეგმილია და ისიც როდის უნდა გავიხსენო? თავისუფალი გახდებით მაშინ, როდესაც ეს წამი გაჩნდება, რომ თქვენ მართლა ვინ ხართ, კი სწორი არის ეგა, უბრალოდ ესე ნახეთ, თან ნელ-ნელა ჩდება ესა და თან ჩდება მისი ინტენსივობაც მატულობს და მისი სიხშირეც მატულობს. ანუ უფრო მკაფიოდ ხდებით ხოლმე ამას და უფრო ხშირად ხდებით ხოლმე ამას. ეს თუ კი თქვენ გინდათ რომ ივარჯიშოთ ამაში და უფრო ესე იგი დროში გაწევოთ ეს ცნობიერი აქტები, ხო? მაშინ მე ვიტყოდი რომ შემეცნებისა და შემოქმედების საქმიანობაში უნდა ჩაიგდოთ თქვენი თავი. ბოლო-ბოლო, რა ვიცი, ხატეთ, ლექსი წერეთ, მუსიკა, რაღაცა შემოქმედებითი აკეთეთ და თქვენ ყოველთვის თქვენ აი როგორც მამოყვა თქვენ ახსენეთ, ესე იგი, ხელის გაწოდებაზე გეყოლებათ, აი ეს თქვენი ცენტრალური ხმა. თუ სიკვდილი. როცა არის ესეთი პერიოდი, რომ გამოგვიძება იგივე სინათლე, თითქოს მიინავლა ამის კონტროლი, როგორ შეიძლება. არის ხოლმე, რომ ცნობიერების ნაკადი მაქვს უაზრო დიდი და მეორე უცებ მაქვს პერიოდი, რომ თითქოს პარალიზებულია გონება. აუ, ეგ კაი კითხვა არის და ეგ მეც ამაქვს. და მე პირდაპირ გეტყვით ზუსტად ვიცი პერიოდები, როდის მეჭრება ხოლმე რაღაც რაღაცეები. ეს არის ახალი წლის დღეები და ეს შობიდან მეორე იქამდე, რა ქვია. ეს ყოველთვის პარალიზების პერიოდია მე მგონი. აუ, ესე იგი, მაგ დროს, ესე იგი, რა ვიცი, მე რაც დაალაგებული მაქვს ის ამეყრება ხოლმე. რაც და, მაგრამ მე რო დაიწმინდება ხოლმე, ეგრევე ხვდები რაში ვიყავი, მართლა მართალი და რაც იყო გადასაყრელი რა. ანუ სახლის დაალაგების პერიოდები მაქვს ხოლმე, მაგრამ მანამდე ხვდები, რომ რაღაცეები ხდება, რომელსაც მე უბრალოდ ვეღარ ვაკონტროლებ და აი არალოგიკური რაღაცეები ხდება ხოლმე. სხვა შეიძლება მეორესაც ვიტყვი. აი, ეგეთ რაღაცებს არ ვამბობ ხოლმე, მაგრამ უნდა ვთქვა, იმიტომ რომ აი მართლა ყბა დავაღე. ეს იყო, როდესაც მოვხვდი ინდოეთში ვარანასიში. ამ ქალაქში მოვხვდი ორჯერ და ორივეჯერ დამემართა ეს და იგივე რაღაცა. რაღაცას რო ვფიქრობ, ვიყურები და იმ რაღაცას ვხედავ ჩემს წინ. მე ეგეთი არაფერი არ მინახი. მე ეგ უბრალოდ იმას კი არ ხედავ პასუხს. აი შე ხა ამაზე ეს არის თუ ეს არის და უცებ გამოვიხედე და რაღაცა რეკლამა წერია და რეკლამაზე წერია პასუხი ამ ჩემს კითხვაზე. მეთქი ჩაწყობილი ამ ზედავატი. აი პასუხი ვერ ვერ ეგ დაახლოებით ეგივე მემართებოდა ხოლმე ცნობიერების შესული მდგომარეობაში ზუსტად იგივე. ანუ ეგ რაღაც ფიქსაციის წერტილი რო იცვლება, ნუ ინდუეთში უფრო აქტუალურია. მე არა ვარ ის ადამიანი, რომ თქვა რომ ო ვარანასი ეს რაღაცა პორტალი არის. მართლა არა ვარ ეგეთ, აი არ მწამს ხოლმე ეგეთი რაღაც რაღაცების რა, მაგრამ ვაღიარებ რომ ორჯერ მოვხვდი მაქალაქში და მე მეგონა რომ ვიღაცა შპიონი ჩემს აზრებს კითხულობდა და გარედან რაღაცებს ესე იგი მეჩარჩებოდა. ეს ისე ლირიული გადახვა. აა, კითხები ხრება რატომღაც, ანუ რაც იყო რაღაცა მე ხრება და რატო არ ვიცი და ну принципში რაც არის, რასაც ხედავ, იმას წავიკითხო. ქვეცნობიერთან როგორ ვითანამშრომლოთ? კარგი კითხვაა. ქვეცნობიერთან თანამშრომლობა არის ძალიან მაზალო პროცესი და ორი გზისგან შედგება. და სახიფათო არის ცოტათი. ერთი არის, რომ თქვენ
უნდა გაბედოთ თქვენ ცნობიერის მოსმენა. თქვენ ცნობიერის ცნობიერის რო აუ მაშინ წავედი და რა ვიცი მე შეიძლება სექსუალური აქტი დავამყარო მეზობლებთან. ანუ დაუკრეფავში შეიძლება გადახვიდე. რა ნიშნავს ჩემს თქვენ ცნობიერს აუყვე ნიშნავს რომ სირცხვილის და ესე იგი წესიერების მიღმაც უნდა წავიდე? მაგრამ მე ვამბობ შეიძლება ეს აქტის დროინოზე არ გააკეთო, მაგრამ გაცნობიერე შენი თქვენ ცნობიერს სად მიყევ ხარ. და მე მიხვდი ნახეთ ყველაზე მთავარი რა მე მიხვდი რომ ეს შენ არახარ. მე უნდა მიხვდე რომ შენ კი არ გინდა, შენ გგონია რომ გინდა. თორე შენ თუ ფიქრობ რომ ეს შენ გინდა, მაშინ შენი ფიქრობ რომ სანამ შენ საწადელს არ აისრულებ, მანამდე შენ თავისუფალი ვერ იქნები. მაგრამ როგორც კი შენ გააცნობიერებ რომ თურმე ეს შენ კი არ გინდა, არამედ შენ გგონია რომ გინდა, შენ თვითონ და გენდომება ეს, მაშინ მოძებნი სულ სხვა წერტილს შენს აზროვნებაში, რომელიც მართლა თავისუფალია სურვილებისაგან და იმის მიმართ უკვე შეგიძლია თქვა რომ ის ვარმე. ანუ ეხლა რატომღაც ესე ხრება კითხები, ეთქობა ახალი რომ ემატება ზემოთ ადის და ვეღარ ხედავ და რა საიტზე უნდა ნახოთ ეგა და საიტზე ყველაფერს დაინახოთ, ტელეფონით გაგიჭირდებათ მე მგონი. პრინციპში ხო, ანუ პრინციპში მაინც ბევრი კითხვა და ესე მიუყვებით. ხო, კარგი იყო და დამამახსოვრდა. აი, ჩემი თავისუფალი ნება თუ სხვა ადამიანს ტკენსო, მაშინ რა უნდა ვქნაო და ეს მეც მაწუხებსო. ტყვილი, ტყვილი პაპიროსი როჩი. არ არსებობს თქვენი მართლა თავისუფალი ნება. ვინმეს რამეს თქენს? ერთი წამით. სხვა ადამიანის ეგოს თქენს თუ სხვა ადამიანის ცენტრალურ თავისუფალ ნებას თქენს? თუ ეგოს თქენს, ეთკინოს იმით დაცოტირე. მაგრამ თუ სხვა ადამიანის ცენტრალურ ნებას თქენს, მაშინ რაღაცაში არის საქმე, იმიტომ რომ მთელი სილამაზე ამ სტრუქტურის არის ის, რომ ჩემში არსებული შინაგანი თავისუფალი წერტილი და თქვენში არსებული შინაგანი წერტილი არის ერთი და იგივე. და შეუძლებელია ჩემი სინდისი ეწინააღმდეგებოდეს თქვენ სინდისს. ეგ არის კოსმიურად დაუშვებელი რაღაცა არის. ესე იგი რაღაცას ვერ გებულობ სწორად. თქვენი აზრით ქრისტე ღმერთია? მართლა ნამდვილი ღმერთი მოვიდა ქრისტეთ? ჩემი აზრით ქრისტე არის ხორჩესხმული სინდისი. ამდენად ღმერთი. ანუ რეალურად ესე იგი 2000 წლის წინ საოცარი რაღაცა ხდებოდა ისტორიაში, ადამიანი რო უყურებდა ხორჩესხმულ იესო ნაზარეველს 30-დან 33 წლამდე მაგ საუბარი და არა მანამდე. ხდებოდა ესეთი რაღაცა, რომ ადამიანი რასაც შიგნით აღიქვავდა, იმას გარეთანვე უყურებდა. ესეთი რაღაცა მე მგონი არ მოხდა რა. მე ასეთნაირად უნდა ვთქვა, წამს თუ არა ამის. მე უნდა ვთქვა, რომ თუ ქრისტე ღმერთი იყო, ესეთი უნდა ყოფილიყო. მაგრამ რეალურად იქ რა იყო, მე მაგის ნათელხილვა მაგდენად განვითარებული არ მაქვს პირდაპირ კეთოთ. როდი შეიძლება ჩავთვალოთ, რომ ვართ ბოლომდე თავისუფალი? ბოლომდე თავისუფალი ხართ მაშინ, როდესაც ხართ ის, რაც ხართ. ბატონ ანდროსგან მაინტერესებს, როდესაც გამოფხიზლდები და იმ თავარ მამოძრავებელ სუბიექტურ წერტილს მიაგნებ შენში, ამის შემდგომი ნაბიჯი რა არის? ცხოვრება აზარტს არ კარგავს? აბსურდი არ ხდება არსებული რეალობა? რას ფიქრობთ? აზარტს დაკარგავთ ნამდვილად, მაგრამ თქვენ აზარტის გამო არ გააგრძელებთ ცხოვრებას. თქვენ ცხოვრებას გააგრძელებთ იმის გამო, რომ თქვენ კოსმიურ მისიას აიღებთ თქვენს თავზე, რომ სამყარო დაამგვანოთ თქვენს თავს. აი ეგეთ რაღაცას ვიტყვი. გოიმიც იგივეს ამბობს. გოიმსაც უნდა სამყარო დაამგვანოს თავის თავს, უფრო გოიმი გულისხმობს დაბალმეს, რომ დაბალმეს უნდა დაამგვანოს თავისი სამყარო. მაგრამ ის ვინც ცენტრალურ წერტილს აღმოაჩენს, ის იტყვის, რომ მთელი სამყარო უნდა გავდეს ჩემს შინაგან ხმას. სიტყვაზე რომ მითხრათ, რაჯან რას ამბობ მაგით? გიორგი დანელია რეჟისორი, რომელიც მიმინო რო გადაიღო. მიმინო გადაიღო ისე და იმნაირად, რომ ის ფილმი გავს თავის შინაგან ხმას. უბრალოდ ჩვეულებრივი შემოქმედია. კინორეჟისორია. არც სულიერი მოძღვარი არ და არც არაფერი არის. მაგრამ ის აკეთებს იმას, რასაც შინაგანად იმანენტურად გზნობს. რეზო გაბრიაძე აიღეთ აგერ ბოლო მუთფილმი რაც გააკეთა. რეზო გაბრიაძე რასაც აკეთებს, ყველაფერს აკეთებს იმით, რომ შინაგან ხმას უსმენს. და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ვაჟა-ფშაველაძე და ახალ რუსთაველებზე აღარ გადავდივარ. მე გეუბნებით აგერ ცოცხალ ადამიანებს, იგივე გურამ დოჩანაშვილზე ვეთქვი. გურამ დოჩანაშვილი როდესაც წერს და კაცი რომელიც ამბობს რომ 4 თვე გავჩერდი ერთ სიტყვაზეო, რომ ღვთისმშობელი იყო ისეთი ლამაზი როგორიც და ვეღარ ვთქვიო და 4 თვის მერე იპოვა ეს სიტყვა და იყო რომ ღვთისმშობელი იყო ისეთი ლამაზი როგორიც თვითონ გურამ დოჩანაშვილი უსმენს თავის შინაგან ხმას. ამიტომ გურამ დოჩანაშვილი ვერ შეძლებს რომ მან თავისი სიტყვები და თავისი ტექსტი არ დაამქვანოს თავის შინაგან ხმას.
აი ამიტომ ესე იგი პასუხია რეგეთი რაღაცა. გურამ დოჩანაშვილის ცხოვრება რა, ნაცრისფერი გახდა? გურამ კარგა ვერ შეიძლება პირიქით, გურამ დოჩანაშვილს რომ სანამ მეჩებში ნაგახმას უსმეთ იგი განა იმ ცხოვრებისა დავატირეო. მაგას იტყვის ნახოთ. მე გამიჩნდა ესეთი კითხვა. მაქვს თუ არა უფლება ვასწავლოს ხებს, ან ვასწავლო ხა რაღაცა იმას არც ვასწავლი, მაგრამ და ამ თემებზე ვილაპარაკო, არა მარტო მე ზოგადად ადამიანს, რომელიც ბოლომდე თავისუფალი არ არის, ბოლომდე არ აქვს თავისი იგივე სიმდის ხმა ნაპოვნი. მე ვიტყვი რომ ყველა ადამიანს აქვს უფლებაც და ვალდებულებაც, რომ ილაპარაკოს ის და იმ ზღვრებში, რა ზღვრებშიდაც მას აქვს ამისი გამოცდილება. გამოცდილებას რო გაცდები და სხვის ტექსტებით რომ ელაპარაკები, მან დაგაჟდება სიკვდილის ბუზი. მაგრამ საკუთარი გამოცდილება კიდევ უფრო საინტერესოა, ვიდრე წიგნებში წაკითხული რაღაცა ტექსტები. და ამას ყველას ვეტყვი. აი თქვენს გეტყვით პირდაპირ, ეხლა მამოკო თქვენს პიროვნულ გამოცდილებას რომ რაღაცა გიგზვნიათ, ჩემთვის გაცილებით მეტი ფასი აქვს, ამაში თქვენი მეტი უნიკალურობა იქნება გამოვლენილი და განსაკუთრებულობა, ვიდრე ის რომ ეხლა თქვენ მომიყვეთ რა ხდება კარლოს კასტანედას მეოთხე თავის მე-17 გვერდზე. მაგას ისე წავაკითხე ხო ხდებით? კი, კეთახმებით. წინა კითხვა რომ გავაგრძელოთ და რუტინულ საქმეზე ეგ როგორ უნდა გადაიტანოთ? ეს ის შემთხვევაა, როცა მაღალი მე სხვაგანაა და ყოფა სხვაგან power of now. ზე მუშაობა გეხმარება? მე უნდა გავაკეთო ჩანაცვლება, მე მინდა გავაკეთოთი? ანუ უნდა მინდათ უნდა გავშეცვალო? ა კარგი კითხვა არის. მე ვამბობ ეგეთ რაღაცას, რომ ჭკვიანი კაცი იქცევა ესე. ის აკეთებს იმას, რაც ევალება. ოღონდ იმიტომ კი არა რომ ევალება, არამედ იმიტომ რომ იპოვის თავისთავში იმ წერტილს, რომ ამის კეთებით ის განვითარდება. და ეს არის რასაც მე ვეძახი რომ კეისას მიეცი კეისლის და ღმერთს მიეცი ღმერთის, იმიტომ რომ შეიძლება თქვა რომ ჩემმა შეფმა დამავალა, აი არ ვიცი მე მუშაობდი თავისუფალ კომპანიაში და მევალებოდა ფინანსური ანალიზების კეთება და Excel-ში ასე ვთქვათ რაღაცების აწყობა, ხო? ვაკეთებდი ამ ამბავს. ოღონდ ეხა კითხვა იყო, რა დონეზე ვაკეთებდი? რა დონეზედაც შეფი მთხოვდა? თუ რა დონეზედაც ჩემი სინდისი მთხოვდა? და მე გადავწყვიტე რომ წავსულიყავი შორს, მე პროგრამირება ვისწავლე და რაღაც ჯანდაბები და ფაქტობრივად გამოვიდა რომ მე ორ ბატონს ვემსახურებოდი, ერთი კეისარს და მეორე ღმერთს. კი. უკვე განსაზრული არაცნობიერი არ ნიშნავს რომ რეალურად თავისუფლება განსაზრული მაქვს. ბაჭორის კარგი კითხვა და აქ მახსენდება ხოლმე ამ კითხვაზე, იგივე მატრიცაში ნეოს თემა, ხო? ანუ მე-6 ვერსიაში ნეო ისე ვიყო მსხნელი და ყოველ შემთხვევაში ამ ფუნქციას იღებდა თავის თავზე, ამ მისიას. ანუ თითქოს ეს მისია მის პროგრამულ უზრუნველყოფაში უკვე იდო. და ანუ არის თუ არა ეს თავისუფლება, თუ უბრალოდ ამ ნების ახსულება, ასე ვთქვათ, ამ ფუნქციის მისი თავისუფლების გამოვლინება. მამუკა, იმისი არ იყოს, შტოკზე კაგდაში რო არის ხოლმე, შეიძლება კითხვა რო გაიმეოროთ. უკვე განსაზღვრული არაცნობიერი არ ნიშნავს რომ რეალურად თავისუფლება განსაზღვრული მაქვს. უკვე განსაზღვრული არაცნობიერი. არაცნობიერი თუ წინასწარ განსაზღვრულიაო, ესე იგი ნიშნავს რომ თავისუფალი არა ვარო. ამ კითხვას რო ჩვენ რო დავიბადეთ, ჩვენ არც ერთი თავისუფლები არა ვართ. თავისუფლება მოსაპოვებელია. ხო და თუნდაც თავისუფლების ძიების სურვილი, კარგი ძაღლობა. აა, ეგ მაგარი კითხვა არის. ეგ აი კითხვა. თავისუფლების სურვილი რეალურად არის ლინგვისტური შეცდომა. ეგ სურვილი არ არის. ეგ სურვილი და ვანაში ჩაწოლის სურვილი ორივე სურვილს ნუ დააქმევთ, კატეგორიულად სხვა რაღაცაა. თავისუფლების სურვილი ეს არის კატეგორიიდან არა to have, არამედ კატეგორიიდან to be. თავისუფლების სურვილს თქვენ ვერ გადაიფიქრებთ, ვერ მოიცილებთ, ვერც დაიკმაყოფილებთ და ვერც ვერაფერს ვერ უზავთ, რატო? იმიტომ რომ ის ხართ თქვენ. ანუ თქვენ ხართ ის, რომელიც შესრულდება მხოლოდ მაშინ, როდესაც იქნება თავისუფალი და იქნება ის, რაც არის. ეს არის ჩვენი ბუნება და ამიტომ ვართ ღმერთები. ამიტომ მე კი არ მინდა რომ ვიყო ღმერთი. აი ნახეთ, ძალიან დიდი განსხვავება არის. რომ იყოს ასე რომ ვაიმე ადამიანი მისწრაფვის ღმერთობისკენ, იმიტომ რომ მას უნდა რომ იყოს განვითარებული.
აპაპაპაპა, ვაფშე სხვა რაღაც ვაპარაკობ. მე ვამბობ, რომ ადამიანი ისედაც არის ღმერთი და მან უნდა გაიხსენოს, რომ ის ღმერთი არის. You are my, you have to understand. საბერძნეთში პლატონი იყო და ეგეთ რაღაცას, რომ გავიგენიშნავს, გავიხსენეს. სინდის ცნობიერი გააჩნია, ანუ რითი ხელმძღვანელობს სინდისი. ამაზე გავიცი პასუხი, სინდისი თავად ცნობიერება არის, ისიც აღნიშნავს, რომ ლათინურ ენებში consciousness ქვია სინდისაც და ცნობიერებასაც და ისიც ვთქვით, რომ სინდისი არაფრიდან არიღებს საწყის, ის თავად არის საწყის. როგორ მივხვდეთ, გონება აკვირდება თავის თავს, თუ ნამდვილად დამკვირვებელია? რომელიც რითაც მიხვდებით, აი რამ უნდა მიხვდეს, რამ უნდა გასცეს, ვის ეკითხებით მაგას? ალბათ ერთ-ერთი კრიტერიუმია, რომ რაღაც დონით მაინც გონების გაჩერება უნდა შეგეძლოს, ან დამშვიდება, ანუ გონება, რო მოკლედ აზრი რო გაიჟღერებს, ამის დაფიქსირება როგორც მინიმუმ უნდა შეგეძლოს. საიდან მიხვდით მაგას? საწესი. რამ გიკარნახათ ეგ რო ეგრეა? რაღაცა სკაპია რა. აი სკაპზე არის, მაშინ საო, აი სკაპი არის დამკვირვებელი. აჰა. და იმით როგორც რაღაცა ფიქრობ, როგორც კი იმაზე ფიქრობ, რომ აი ეხა ეს მომივიდა, ეს უკვე ისე ფიქრში გადადიხარ. აი ზუსტად კაპების მომენტები, ანუ ზოგიერთ ამის ეს აი ნახეთ, ესე იგი, აი მოდით გავშალოთ ეგ თემა. ნახეთ, თქვენ ხა ვისაგაქთ, გამოცდილი კაცი ხართ და თქვენ თვითონ ნაპიკ პონკები გაქვთ მაგ სკაპთან. რეალურად არის ეგეთი რაღაცა, რომ მე ჩემი კითხვებით მოვდივარ ამ ჩემს აზროვნების აქტში. ბიჭო, რაღაცა ის ვერ გამიგედა, ესია თუ ესია თუ ესია თუ ესია თუ აა დაბი ესე იგი ნახეთ რა მოხდა. ჩემმა გონებამ დასვა კითხვები, მაგრამ ჩემმა გონებამ პასუხი ვერ გასცა. პასუხი რაღაცამ გასცა. თუ ჩემი გონება იმდენად არ იყო ჩახებს თუ კითხვები თუ არ მოვა, ის დარჩება ჩვეულებად როგორც არის. მაგრამ თუ ჩემმა გონებამ შეუღიტინა მას, მაშინ ის იტყვის, რომ აჰა, შენ პასუხიო. ის სერვერივით არის ის როშა რა. ამიტომ ის არის გრძნობა, რომელიც ავალიდირებს და ადამიანი, რომელიც თავის ფიქრს და გრძნობას ორივეს აჰარმონიებს, ის აზროვნებს და აზროვნებაში იბადება გამოცდილება. ამიტომ წკაპი მოდის მას, ეს წკაპის მომენტი იმ ადამიანს მოსდის, ვისაც ცალ ხელში უკავია ფიქრები, მეორე ხელში უკავია გრძნობები და ცდილობს, რომ აი ესეთი რაღაცის გააკეთოს, აქ ქვია მასში ელვასავით გავიდეს. ხო, წაღან იყო კითხვა, გამახსენდა, გული, გზნობა და გონება. გზნობა და გონება გავიგერა არ და გული რა არისო? გულს ეძახიან გრძნობით, არა, გული, გზნობა და გონება? ხო. მე ჩემი ტერმინი არ არის, ჩემი ტერმინი არის, ესე იგი, ფიქრი, გრძნობა და ნებელობა. აჰა. ნებელობა არის, შედარება რა იყო? უკრავ ხო რაღაცა ფლეიტაზე. ჩემი ტექნიკა ეს არის ნებელობა, ჩემი ბგერა არის გრძნობა. და ნოტები, რომელსაც უკრავ, ეს არის ფიქრი. სანამ ეს სამი ერთად არ იქნება, ჩემი დაკრულს ფასი არ ექნება. რომც მე მქონდეს ფანტასტიკური ტექნიკა და უგულოდ უკრავდე, რა ფასი აქვს? რომ მე მქონდეს ფანტასტიკური ბგერა, მაგრამ ნოტები მეშლებოდეს, ნუ რა ფასი აქვს? და ასე შემდეგ. აჰა. ესე იგი, ამ ცხოვრების მთავარი აზრი შემეცნება ყოფილა და იმის გაგება, რომ ღმერთია შენში? მე ვფიქრობ, შემეცნების მე უნდა იყოს კიდევ რაღაც, არალოგიკურად ასახსნელია, თუმცა უფრო სიღრმისეული. შემეცნების მერე არის რაღაცა, რომელიც კარგად რო გაშიფროთ, ეგეც შეგიძლია თქვათ, რომ ეგეც შემეცნება არის. შემეცნების მერე არის შემოქმედება. ის რაცაც მე დავარქვი, რომ სამყარო უნდა დაამგვანოთ თქვენს თავს. შემეცნების მათემატიკური ფორმულა არის 1 დავშალო ბევრად, შემოქმედების მათემატიკური ფორმულა არის ბევრიდან ავაწყო 1. შუაში არის ცნობა, ანუ ვიცანის თემა არის რა. ინდოეთში მაგას ქვია შივა, ბრაჰმა და ვიშნუ, იმიტომ რომ შივა შლის, ბრაჰმა აწყობს და ვიშნუ აწესრიგებს და ვიშნუ ცნობს. აჰა. როდესაც თავისუფალ ნებაზე ვსაუბრობთ, რეალურად არსებობს თავისუფალი ნება თუ არსებობს მხოლოდ წაფვა თავისუფალი ნებისკენ? რთული არ არის მატერიაში, სადაც უკვე სიტყვა მატერია ჩაჩოს გულისხმობს, სრულ თავისუფალ ნებას მივახციოთ? თქვენი ცნობიერება, რამაც ეკითხვა დაგასმევინათ, ის არის სრული თავისუფლება. იმიტომ რომ თქვენ თუ ეკითხვა დასვით, არა იმიტომ რომ თავისუფლებიდან კი არ დასვით, არამედ ეგეც განპირობებული იყო, მაშინ ვის ველაპარაკები, მე არც ვიცი. მაგრამ მე გელაპარაკებით თქვენ, იმიტომ რომ მე ვხედავ, რომ თქვენ თავისუფალი ნება გაქვთ და ამიტომ ვიძახი, რომ თქვენ ხართ ღმერთი, იმიტომ რომ სწორედ ეს ამ თავისუფლებიდან გამომდინარე ვამბობ ამას და არა პროსტო კომპლიმენტის გამო. აჰა.
სიზმრის გაცნობიერება ტრანსერფინგში გადის. ანუ ეს ეს მე არ ტრანსერფინგი მეხება. იყენებს, ხო, ტრანსერფინგი იყენებს ამ ტექნიკას, მაგრამ ეს ცალკე დამოუკიდებელი ტექნიკა, რომელიც ბევრგან გამოიყენება. ანუ კი ბატონო, ტრანსერფინგი სიზმრის სიმართლებრივ პრაქტიკებს იყენებს. როცა სიზმარში ხედავ ჩიხს, ეს რეალობის ჩიხს ნიშნავს? როცა ჩემი ახსნა ასეთი არის, რა და ეხლა ამ შემთხვევაში სუბიექტური ვარ და მე არ ვერები რომელიღაცა მიმდინარეობებში. მე სიზმარს ესე უყურებ. სიზმარში რაც მე სიზმრება ფიზიკურად, ფორმით, ის არის ჩემი მეხსიერება და წამოღებული რაღაც საგნები. მაგრამ შინაარსობრივად ეს არის მესეჯები, რომელსაც ჩემი სინდისი ამას მიჟღერებს, იმიტომ რომ ვერ გამაგონო დღის განმავლობაში. თუ მე სადღაც ვიჩეხები, ან თუ მე სადღაც გავიჭედე, ტუნელიდან ვერ გამოვდივარ, ესე იგი მე ამითი ჩემი შინაგანი არსი მეუბნება, რომ ანდრო შენ სადაც ხარ, შენ განიცდი, რომ გამოუვალ მდგომარეობაში ხარ და მე ამას შენ თუ ემალები შენ თავს და არ აღიარებ ამას, მე მაშინ დაგასიზმრებ ამას. აი ეს ამენით მელაპარაკება მე ჩემი შინაგანი არს. თუ მე გავურბი ვარ ჩემს შინაგან არს, მაშინ ის ამაფარებს სიზმარს. მაგ თემაზე სხვათაშორის ძალიან კარგად არის საუბარი #გრაგიტაში, რომელიც ჩვენ თარგმნე და კომენტარებს უკეთებ თუ დაახსული, არ ვიცი და ძალიან საინტერესოა ალბათ ყველას და #აგრა ოხერი კაცი არის მაგამ ბავში, ხო, ესე პირდაპირ #აგრასთვის ფაბულა არის ესეთნაირად, რომ რეალობა და სიზმარი ორივე ილუზია არის, შენ როგორც ცნობიერება მარტო შენ ახარ რეალობა და მე ეს იმდენად მელამაზება ესეთ აი ესე ერთწინადადებაში მთელი ფილოსოფიის ჩასმა, რომ გულში ვფიქრობ, რომ ვახ ჩემი რა, ვინ დაწერა ეს ისა რა ქვია, ეს წიგნი დამანახეთ ერთი ეს კაცი მეთქი და თან შიში მაქვს, რომ ეკაცი რო ვნახო, უცებ არ გამახსენდეს, რომ ჩემი დაწერილია მეთქი, იმიტომ რომ ასე ახლობლად როგორ შეიძლება ვგზნობდე ვიღაცას მეთქი ამას ვიძახი რა. დაახლოებით იგივეა გამოთქმაში. მე ვარ პეპელა, რომელსაც ვესიზმრები თუ პირიქით, მე მესიზმრება პეპელა. ფორცდები რამაკრიშნას ის ხო ფრაზა იყო. არა, ნუ რაღაც ჩინური თემაა. ხო. დამკვირვებლის წყარო რა არის და რისგან არის ის განპირობებული? ეს უკვე გავეცი პასუხი. ინფორმატ, ხო, ეს მონი გავეცი. შენი თავისუფალი ნების გამითარებისთვის კარგია თუ არა, რომ შენ ცნობიერს ყავდეს ვინმე ავტორიტეტი, თუნდაც ოჯახის წევრის სახით. თითქოს ყველა და ყველაფერი უნდა განიძარცვა, რომ დაიბადო. ამ შემთხვევაში ისე ხომ არ გამოდის, რომ არამიღირებული არ უნდა დაიტოვო, ვინც ავტორიტეტი იქნება შენთვის. ძალიან კაი კითხვა. კაი კითხვა არის და ამაზე პასუხი არის ის, რაც დაახლოებით მე შევეცადე, რომ ამეხსნა მანამდე. ნახეთ როგორ რაღაც არის. ჩემთვის არ არსებობს ეგ წიგნი არ წაიკითხო. ჩემთვის არ არსებობს ეგ ფილმი არ ნახო. ჩემთვის არ არსებობს მაგას არ მოусმინო. ჩემთვის არ არსებობს ავტორიტეტი და არ არსებობს არაავტორიტეტი. შეიძლება ყველაზე უმეცარმა გითხრათ ყველაზე ბრძნული რაღაცა. ოღონდ ეს არ ნიშნავს, რომ ყველა ეთაყვანოთ და ყველა სანთელი დაუნდოთ. თქვენ სანთელი უნდა დაუნდოთ თქვენს თავს, თქვენ აზროვნებას და ყველა დანარჩენი უნდა მარაოსავით გადაიშალოთ. და უნდა თქვათ, რომ ეს ნახე, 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 ეს ნახე და საბოლოო ჯამში ჩემი შინაგანი ცენტრალური არსით გადავწყვიტე ეს. ამიტომ არაფერი არ შემოუშვათ შიდა ოთახში, მაგრამ მისაღებში დაპატიჟოთ დედამიწას. თუ ეს საკუთარი თავის დამკვირვებელი ზედმეტად კრიტიკულია, ან ემოციური, ან სკეპტიკური, ეს როგორ ვაკონტროლოთ? ესე იგი, შიდა ხმას არც ემოცია გააჩნია. შიდა ხმას არც სიტყვები არ გააჩნია. შიდა ხმა ქართული ენაც არ იცის. შიდა ხმა იცის მარტო შეგრძნება, რომ აი და სიჩუმე არის და ამ სიჩუმეში შეხვდები, რომ ფუ შენი დედა რო. ანუ დაკვირდები ის არ ხარ, მოკლედ რო ვთქვათ, რა შეიძლება აღწერო, დაინახო, შეიგრძნო, ის არ ხარ. ის არ ხარ. ანუ წარმოგიდგენთ პროექტორი, რომელმაც რაღაც როგორც კი გაანათა, რაღაც როგორც კი გამოჩნდა ფირზე, ხო, ის არ არის ეს. ანუ ის არის რაც ამის მიღმა. ნეტ პრინციპში ნეტის პრინციპით მივდივართ, რა, მაინც შეუძლებელია დაინახო დამკვირვებელი. ანუ დამკვირვებელი არის ის, ვინც ანათებს შიგნიდან და თავისთავად. თქვენ არ ხართ ეს ოთახი, რომელიცაც ხედავთ. თქვენ არ ხართ თქვენი ხელი, თქვენ არ ხართ თქვენი ფიქრი, თქვენ არ ხართ თქვენი გზნობა, თქვენ ხართ ის, ვინც ამ ყველაფერს აღიქობს.
და მაშინ როგორ ვაკონტროლოთ რას გამოვწერთ საკუთარ თავს, ანუ რის შედეგად მივიღეთ ის რაც მივიღეთ, როგორ უნდა გავიგოთ. ძალიან მარტივი ფრაზა არის მაგაზე. ვაფშენ უცდილობთ ნურაფერს. ყველა მეტი ზურგზე. ფიქრის გაჩერება, ფიქრის ჩართვა, ცნობა, ლოცვა, ყველაფერი წყალში გადაყარეთ. საერთოდ ყველაფერი გადაყარეთ. დატოვეთ მარტო ერთი. იყავი რაც ხარ. და პროსტო იყავ. ოღონდ თუ მოახერხებ რომ იყო მართლა ის რაც ხარ. ხვდებით, ანუ მე ვამბობ იმას რომ უკვე რა ხან ფიქრობ ტექნიკაზე უკვე არასწორი არის. იმიტომ რომ ტექნიკა ნიშნავს რომ შენ A, B, C, D და მე გახვალ დამკაში და მე მოლოდინი გექნება რომ იქ უნდა იყოს წარმატება. აი ამ სისულელეს თავი დაანებეთ. თქვენ აქვე უნდა მიხვდეთ რომ მთელი ეს წარმოსახო რომ რაღაცა უნდა მიაღწიოთ და მოლოდინი უნდა გააკროთ. მოკალით მოლოდინი და იქნებით ბედნიერი. არსებობს თუ არა თავისუფლება თავისთავად? თუ ის არსებობს მხოლოდ ან რაღაცისთვის, ან რაღაცისგან. კაი კითხვა არის. მთელი მუღამია რომ თავისუფლება რო იყოს რაღაცისთვის, ან რაღაცისგან, ის არ იქნება თავისუფალი. ის იქნება რაღაცისთვის და რაღაცისგან. თავისუფლება არის თავისუფლება იმიტომ, რომ ის არის როგორიც არის და წერტილი. როცა სიზმარში შავი ძალა გეჭიდავება, რა უნდა გავაკეთოთ? არა მარტო სიზმარში, სიფხიზლეშიცაც, როდესაც შავი ძალა გეჭიდებათ, უნდა თვალებში ჩახედოთ და უნდა უთხრათ, რომ რა არის ის გაკვეთილი, რომელიც მე უნდა გავიარო, რისთვისაც შენ მოხვედი. წერან თქვით რომ თავად გამოუწერეთ საკუთარ თავს ყველა ის გარემოება, რაც ჩვენ ცხოვრებაშია. ეს უნებლიეთ მოხდა თუ მიზანმიმართულად? არც უნებლიეთ და არც მიზანმიმართულად. თქვენ ისვრით სამყაროში იმ პროექციას, რომელსაც თქვენ ბადებთ. ანუ ნახეთ როგორ რაღაც არის, არ ვიცი ახლა რუდოლფ შტაინერის სიტყვები ესე იქნებოდა, რომ ასტრალურ სამყაროში ადამიანი თავის მთელს იმას აქვია ანტიპატიებს თუ ბრას მოისრის და მერე ის დაუბრუნდება კარმის კანონებით და ის მას გადახდება ის რეალურად მეორე დღეს თუ მესამე დღეს თუ როცა იქნება. ანუ ჩვენ ბედს ჩვენივე საქციელით ვქმნით. აი ამის თქმა მინდოდა მე ამით. დეგენერაცს არ აქვს განხრთობის შანსი, დეგენერაცს ბჭყალებში. ანუ ცალკე არაედემური მეორე ხარისხოვანი პროდუქტია, რომელშიდაც უფალი ეჭქეშაა. აქ გამახსენდა შენ მქონდა გაზიარებული ვიდეო რიგში რო დგანან რა, დაბადების რიგში, რეინკარნაციის რაღაცა, მოკლედ შავბილეთს რომ მიცემენ ერთ ძალიან აუტისტობას რო გამოუწერენ. ხო, აუტისტობას რო გამოუწერენ. ხო, მე ისე ვიმეორებ, მე არ მესმის რას ნიშნავს უშანსო ტიპი. თუ არსებობს ცნობიერება, იქ არის შანსი. და თუ ცნობიერება არ არსებობს, მაშინ რა ზაუბრობთ? მგონი რაღაც წეგანი რაც გამორჩა თავიდან ახალ წრეზე წავიდა და უკვე აღარ გავიგე რომელი წავიკითხე რომელი არ. ხო, ახსენეთ რომ გარკვეული გარემოს გავლენა არ არის ნაღდი თავისუფლება, ასე ვთქვათ სინაღდე. შეიძლება თუ არა იგივე ითქვას არა მარტო უბნის, ქალაქის, ოჯახის გავლენაზე, რაც მოიყვანეთ მაგალითად, არამედ კულტურაზე, არქეტიპებზე, რაც დიდი მასშტაბის სოციუმს მართავს. რას ფიქრობთ იმაზე რომ თუ ვიცით რომ გარკვეული არქეტიპული ისტორიები და მასში არსებული გმირის გზები დიდწილად მეორდება სოციუმში, რადგან ადამიანები მას ბაძავენ, მიბაძო გმირის არქეტიპულ გზას, რათა იყო წარმატებული, იყო გმირის არქეტიპის გამტარი. ეს ძალიან კაი კითხვაა, ზოგადად არქეტიპების თემა, იგივე სიმბისის ხმაში რო გვერევა და ასე შემდეგ წეგანას ვთქვი, ცოტა ისეთი კარგად დასაფიქრებელი რამეა. მე ამ შემთხვევაში უნდა თქვა, რომ არ ვიცი არქეტიპის რა იგულისხმება, იუნგიანისტურ არქეტიპებაზე არის საუბარი? ხო, იუნგი და ჯოზეფ კემბელი, ვინც იყო იუნგის მოწაფე, რომელმაც ეს ჰიროუს ჯორნი, რომელმაც ესე იგი დაალაგა, ხო, რომელიც ამას ვიქ არის არქეტიპი, მაგალითად რაღაცა მოხუცი ბრძენი, მერე მიდიხარ რაღაცა ზღურბლზე, მერე მიდიხარ ესე იგი გამოქვაბულში, მისი არქეტიპი არის, მერე სიკვდილს გადიხარ, მერე არის სიცოცხლის ელექსირი და ასე შემდეგ, ხო? ეს არქეტიპები არის მეტა ისტორიის ამსახველი რაღაცა. ანუ ეს ჩემი ცნობიერება არის ესვე რა. ეხლა რაც შეეხება თქვენ კითხვას, რომ კითხვა როგორ იყო, რომ ეს არქეტიპებს უნდა მივყვეთო თუ არა, თუ როგორ იყო? ხო, ანუ როგორ გავიგოთ, მოკლედ რეალური თავისუფლება სად დავინახოთ, რომ შეიძლება არქეტიპის თქვა ვიყოთ მარტივად, რო თქვათ ესე კითხვა.
თქვენ თუ თქვენ სინდის მიყვებით, განა ვინ ჯანდაბის ტყვეობაში უნდა იყოთ? ვინ არის ის, ვინც თქვენ სინდის დაატყვევებს, ვინც თქვენს ცენტრალურ აზროვნებას დაატყვევებს? იმიტომ რომ თქვენ იმასაც უნდა თუ იმით, რომ თქვენ ხვდებით ტყვეობაში ხართ თუ არა ხართ, ეგეც თუ მატრიცულად რაღაცა ტყვეობაში ყოფილა, მაშინ თქვენ მაგას ვერასოდეს ვერ მიხვდებით და მაგას ნუ დარდოთ. ან დაიგიეთ რა ეს არქეტიპები. ის რასაც მაღალ მეს უწოდებთ, იქნებ ეს მე კი არ არის, არამედ არის ის, ვინც ჩემს მეს აზრს და სულს ბერავს. თქვენ საუბრობთ იმაზე, თუ როგორ აერთიანებს რაღაცა ძალიან ნაღდი სამყაროს, ანუ ის, რაც ნამდვილად ძალიან სიღრმისეული შრეებიდან იბადება, აუცილებლად ყოვებს რეზონანს სხვა ადამიანებშიც, იმიტომ რომ არ არის ასე, რომ ეს შთაგონებულია მისგან, ვინც ყველაშია და არა იმიტომ, რომ ყველა ერთნი ვართ. მე ნიშნავს ინდივიდუუმს, ასე არ არის, მაშინ როგორ შეიძლება მე ვიყო შენ? და თუ ასე არაა, მაშინ რატომ ვიკვეთებით ადამიანები ძალიან მრავალ წერტილში არსებობის უსასრულო სიბრტყეში? ანუ ვინ არის ის, ვინც გვაერთიანებს, ის, ვინც თავისუფლებასაც გვჩუქნის და უსასრულო შესაძლებლობებსაც ის დავიჯეროთ, რაც გვინდა? ой да ეგ არის ცალკე მთელი ლექცია არის ეგ ამბავი, იმიტომ რომ აქ ჩვენ ესე იგი უნდა გამოვყოთ ესეთი სქემა, რომ ესე იგი არის რასაც უბეძახით მაღალმეს ატმას და არის ის, რაც არის დაბალი მე, ინდურა თუ წავალთ, მაშინ ანტაჰკარანა ქვია მას, ან აჰამკარა ქვია მას, და ეს აჰამკარა აკეთებს ეგეთ რაღაცას, რომ მას გააჩნია თავისუფალი ნება. ოღონდ მისი თავისუფალი ნება მანამდე არის თავისუფალი, სანამ არ მიადგება ატმას. ატმას რომ მიადგება, ფაქტურად ის თმობს თავის თავისუფლებას და ამბობს ატმას ეუბნება იყოს ნება შენი, სუფევა შენი, იმიტომ რომ მე ვყოფილ ვარ შენ. ატმას უცხადებს ტატუამასის, რომ მე და შენ ვართ ერთი. ეხა რა სტრუქტურა? ჩემი ატმა და თქვენი ატმა არის ერთი და იგივე არსება და მაგ არსებას ქვია პარამატმა, ქრისტიანულად სულიწმინდა. ჩემი თავისუფლება კიდე ხორციელდება იმ დაბალმეში, რომელსაც ქვია დუშა, სამშვინველი. რაც რეინკარნირდება არის სამშვინველი, это пересиление душ, а не дух. О, ანუტომ, ესე იგი ეს მომენტი არის. ჩემი თავისუფალი ნება ცხოვრობს დაბალმეში. მაგრამ დაბალი მე ერთჩვენიერ დღეს მიხვდება, რომ არ სიტყופილა მაღალი მე და გამთლიანდება, ორი იქცევა ერთად. ხო? ეს არის მოკშა, ეს არის ხსნა, ეს არის დუალობის გადაქცევა ერთობად, ეს არის ვეფხისტყაოსნურად ქორწილი ნესტანდარაჯანთან. მისტიური ქორწილება, ქორწინება. მისტიური ქორწინება. კი. ეს არის გაერთიანება სამშვინველისა და სულის ერთობაზე გვაქვს საუბარი. კიდე ბევრი კითხვა, მაგრამ სამწუხაროდ ანდროს დრო დღეს ლიმიტირებულია. უი ხო, მეც ხა შევხედე სად. ერთ კითხვას მოვასწრებთ მაგრამ. თუ გინდა. ანუ დამკვირვებელთან როგორ ვიურთიერთოთ, როგორ შეიძლება ვერ გრძნობდე დამკვირვებელს? ეს მე მგონი არ დამისვას, ხო ეს კითხო თუ დავსვი? არ მახსოვს. უი, რომელი საათი არის ესა? 10 ხდება, ხო? 7 უკლია. კი. ანუ როგორ ვიურთიერთოთ დამკვირვებელთან? როგორ? აა, როგორ ვიურთიერთოთ დამკვირვებელთან? დამკვირვებელი ყოველთვის შეეცადეთ, რომ სულ გრძნობდეთ და როგორც კი მიხვდებით რაღაცა სიტყვებად ჯერ არ აქციოთ რა. სიტყვებად როგორც კი აქცევ იმას ისწავლო. ანუ გაახანგძლივოთ დამკვირვებელის პრეზენსი. რომ შენ გრძნობ, რომ აი ეხა აი ამას ის ესე უყურებს. აი ეხა მე ვგრძნობ, რომ მე რო ვლაპარაკობ, აი ეხა ის როგორ იყურება, მე მაგას ვგრძნობ. ფათაშორის ეს ჩემი შეგრძნებით გავს რა ასეც. აი ნებისმიერი აზრი წარმოშობს ნაკადს, ან ნაკადებს ვეძახი ამას, პატოკებს რა. და ძალიან პატარა მომენტებია ხოლმე ამ პატოკებს შორის, როცა ფხიზელი ხარ. როგორც კი რაღაც პატოკი წაგიღებს, სიო აი ბრახა გააცნობიერე, რომ უკვე წამიღო. მაგრამ ეს წაფები და ეს პატარა მომენტები არის განგრძობადი და უფრო ხშირად შეიძლება შემოიტანო შენ ცხოვრებაში. გამოცდილი ადამიანი აკეთებს ეგეთ რაღაცას, რომ იქ შეიძლება სუნთქვით დაამუღამო, რომ გაატარო, რომ იქ აღარ გაყვე იმას რა, აღარ განახოთ. ამას მოასწრებ ამ ყველაფრის განხორციელებას. გამოცდილმა ადამიანმა იცის, რომ მე რო გავიგე, თუ გამეხარდა, შემდეგ გასაგებს ვეღარ გავიგებ. აი ზუსტად. ამიტომ მე უნდა ვისწავლო გახარების მართვა და მე ხვდები, რომ ბიჭო, რა გიხარია და ის მიხარია, რომ ჩემი არსი დავიადე და მგონია, რომ მაქვს და რა გაქვს ის ხარ და ამას რომ გააცნობიერებ, მე მიხვდები, რომ
ამის სიხარულიც კი დებილობა არის. იმიტომ რომ ის ხარ, ანუ ეს მე ვარ, ეს იმდენად ცენტრალური რაღაცა არის, რომ აზე ხარ რა მოწამლული ცნობიერება გვაქვს, რომ ის რაც ვართ, იმის მიმართ გვინდა კონდეს განცდა. ანდროს ვარ. დიდი მადლობა ძალიან, ანდრო. შეგახსენებთ, რომ ეს ჩვენი სტუმარი იყო ანდრო. დიდი მადლობა თქვენ, მამუკა. და მოკლედ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ კიდევ შევხვდებით, კიდევ გვესტუმრები ამ და სხვა საინტერესო თემებზე კიდევ ვისაუბრებთ. თქვენც გთხოვთ, რომ დალაიქოთ გვერდი, მოიწონოთ, გაუზიაროთ ხვებს, რომ ესე ყოველ კვირას, ახალ კვირაში თუ გვქნება ხოლმე საინტერესო ლაივები საინტერესო ადამიანებთან. მადლობა ყურადღებისთვის და დროებით გემშვიდობებით ყველას. მადლობა ყველა, ვინც დაესწრო და ყველა, ვინც კითხვები მოგწერა.